ბატონო მიხეილ, პირდაპირ ეთერში ვარ, კიდევ ერთხელ ვისაუბროთ დღევანდელ დღეზე, 18 წელი გავიდა მოვლენები. მეც დღეს ჩვენ პატივს მივაგებთ ჩვენი ეპოქის გამორჩეულ ქართველ მებრძოლებს, შინდისის გმირებს, რომლებმაც ენით აუღწერელი გმირობა ჩაიდინეს, თვით მტერიც კი აღართოვანეს და განაცვიფრეს მათი ვაჟკაცობით, თავიანთი სულისკვეთებით, მებრძოლის სულით და დაანახეს ყველას, რომ ქართველი მებრძოლი სულგაუტეხელია და არასდროს შეეგუება საქართველოს თავისუფლების დაკარგვას. ეს არის მაგალითი გმირობის, რომელიც მარადიულად დარჩება ჩვენს მეხსიერებაში. და სწორედ თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა იამაყოს ამ ბიჭებით, სწორედ მათი გმირობა გვაძლევს წმენას, რომ საქართველო უკვდავია და საქართველო მარადიულია. კიდევ ერთხელ დიდება და პატივი მათ სულებს და მათ სახელებს. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო მე ვნახე მშობლები ამ ჩვენი შინდისის გმირებისა და პირადად გადაუხადე მადლობა ესეთი ღირსეული მამულიშვილების აღზრდისთვის. ჩვენ ნამდვილად გვიამაყება ამ ბიჭების გმირობა, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, ყოველდღიურად უნდა გვძნობდეთ მათ გაკეთებულ საქმეს, რომ ჩვენს ყოფიერებაში, განსაკუთრებით ჩვენ შვილებს, ჩვენს მომავალ თაობას ჩაუნერგოთ სწორედ ეს სულისკვეთება, რა სულისკვეთებითაც იბრძოდნენ და ცხოვრობდნენ ჩვენი შინდისის გმირები. ეს არის ჩვენი ვალდებულება, რომ ყველას მუდამ ახსოვდეს მათი განხორციელებული საქმე და გმირობა. კიდევ ერთხელ დიდება და პატივი მათ. ბატონო მიხეილ, ხელისუფლების გზავნილებთან დაკავშირებით მინდა სწორედ თქვენი შინდისის გმირების ოჯახის წევრების პასუხები არის სწორედ თქვენი მისამართით, რომ საერთოდ კითხვის ნიშანი არ არსებობს, ვინ დაიწყო 2008 წლის აგვისტოს ომი. კითხვის ნიშანი არ არსებობს იმაზე, რომ რუსეთი არის მტერი, რუსეთი არის აგრესორი. ახლა, როდესაც თქვენ გახართ მემორიალთან აქ, რას უპასუხებთ ამ ადამიანებს და დღეს თუ შეგიძლიათ პირდაპირ თქვათ, ვინ არის მტერი და ვინ დაიწყო ომი? რუსეთს აქაც ვერ ახსენებთ? საზოგადოებას ბოდიშს მოუხდი და აუცილებლად უნდა გავაკეთო გამარტება კითხვის დამსმელ, ასე ვთქვათ, ტელევიზიასთან მიმართებაში სულ რაღაც 3 დღის წინ თქვენ არ ბრძანდებოდით, თქვენი კოლეგა იყო, რომელმაც პირდაპირ ურცხვად დეზინფორმაცია გაავრცელა თავისი, ასე ვთქვათ, მონოლოგის რეჟიმში, თითქოს ჩვენ რაიმეს გვერიდება და ვერ ვახსენებთ. რისი თქმა მინდა, ახლავე გეტყვით, რომ ჩვენ და სამწუხაროდ არსებობს ჩვენს სივრცეში 2 ტელევიზია, გვძანდებით TV პირველი და ფორმულა. ვერ დაგარქმევთ ნამდვილად ღირსეულ ტელევიზიებს, თქვენი საქმიანობა სამწუხაროდ პრინციპში უნდა ემსახურებოდეს საზოგადოების განვითარებას, საზოგადოების სრულყოფილად ინფორმირებას და სამართლიანი, ასე ვთქვათ, ნიუსის გავრცელებას, ხომ? სამართლო რა იყო ბატონო? მაცადეთ და გეტყვით ყველაფერს. სამწუხაროდ თქვენი საქმიანობა, რომელიც პირდაპირ გარე აქტორებისგან არის დავალებული, გადახდილი თანხა, რომელსაც თქვენ იყენებთ რისთვის, რომ გაავრცელოთ დეზინფორმაცია, არ მიცეთ რესპონდენტებს იმის საშუალება, რომ დაამთავრონ აზრი, გამოთქვან თავისი აზრი, ამახინჯებთ ამ ინფორმაციას და თქვენი მისია და მოტივი აქ ყოფნისაც რა არის, რომ თქვენ არ მომცეთ საშუალება აზრის დამთავრების, გამომიყვანოთ წყობიდან და თქვა ისეთი რამ დამამთავრებინეთ, ამაზე ვსაუბრობ. იმიტომ რომ თქვენი კოლეგები 3 დღის წინ ამას ახორციელებდნენ და მე დეზინფორმაცია გაავრცელეს და მე მაქვს ვალდებულება ჩვენ საზოგადოებას ეს მოვახსენო და აუხსნა თუ რასთან გვაქვს საქმე. თქვენ არ ახართ აქ მოსული იმისთვის, რომ ჩემი აზრი მოისმინოთ და ეს მიაწოდოთ საზოგადოებას. თქვენ ახართ აქ მოსული იმისთვის, რომ ჩამეჭრათ საუბარში, იუზდელოთ, არ მომცეთ საშუალება საუბრის, აზრის დამამთავრებინეთ. რატომ? ამას აკეთებთ ახლა. ამას აკეთებთ. ეს არის თქვენი პასუხი გავუძლებ ბატონო. დიახ. თავს არის და ჩემო ძვირფასო ტელემაყურებელო, ამას
ვამბობ, რომ ამას აღახორციელებენ ეხლაც, რომ არ მაძლევენ საშუალებას, რომ მე სრულყოფილად გამოთქვა ჩემი აზრი. ეს არის მათი მისია, მათი დამოკიდებულება, რომ გააჩინონ ჩემს მიმართ და ნებისმიერი ხელისუფლების მიმართ, ან რომელიმე პრეზიდენტი, რომელიც არ მოწონთ, მის მიმართ ზიზღი, სიძულვილი, დისკრედიტაცია, ან მონახონ ისეთი სიტყვა, რომელიც შემდეგ ამ სიტყვაზე ააგონ სიუჟეტი და თავიანთი, ასე ვთქვათ, მაყურებელი და ბაბლი განაწყონ აგრესიულად და ნეგატიურად. ეს არის მათი, ეს არის თქვენი მოწოდება. ეს არის რამ გაგაღიზიანებთ? ეს არის, არა ვარ გაღიზიანებულ. ხელა ახსნა განმარტება. ბატონო მიხა, თქვენ ისნებათ კი არა, უკაცრავად დავასრულებ ას მივალ ბოლომდე. ამაზე ვსაუბრობ, აქაც კი არ ჩერდება და არ მაცლის საუბარს. ამაზე მაქვს საუბარი. ამაზე მაქვს საუბარი, რომ ეს ადამიანები ჟურნალისტიკას არ ემსახურებიან. ისინი არიან იმისთვის, რომ მე გამომიყვანონ წყობიდან, არ დამამთავრებინონ აზრი და შემიშალონ ხელი. და ამას ახორციელებენ პირდაპირ რეჟიმში. აი წარმოიდგინეთ, უსირცხვილობა ეს უკვე წარმოგიდგენიათ არ მაცლით საუბარს. არ მაცლით. ამაზეა საუბარი. რატომ აკეთებენ ამას? ჩემო ძვირფასებო, რატომ აკეთებენ ამას? აი უყურეთ, რაც ვისაუბრე პირდაპირ ეთერში ამტკიცებენ. რაც ვისაუბრე პირდაპირ ეთერში ამტკიცებენ. რაც ვისაუბრე პირდაპირ ეთერში ამტკიცებენ, არ მაძლევენ საშუალებას, უნდათ რომ წყობიდან გამომიყვანონ და არ დამამთავრებინონ აზრი. რატომ აკეთებენ ამას? თქვენ ხო წარმოგიდგენიათ ახალგაზრდა ქალბატონები, რომლებიც იძინებენ და იღვიძებენ იმ მოტივით, რომ რაიმე ნეგატიური მოხდეს საქართველოში. კატაკლიზმები, წყალდიდობა, ვიღაცა მოკლას, ავარია მოხდეს, რომ ამ ნეგატივით ასაზრდოს ჩვენი საზოგადოება. ეს არის გარედან დაფინანსებული სიძულვილის, ზიზღის ენა. სიძულვილის და ზიზღის ენა. ეს ადამიანი ამას აგრძელებს, არ მაძლევს საშუალებას. აი პირდაპირ ეთერში ამტკიცებს იმას, რასაც მე ვიძახი. რატომ აკეთებს ამას? უყურეთ, ეს არის ძალიან საინტერესო. არა, თქვენზე არ ვსაუბრობ, მარტო გამამთავრებინეთ. უყურეთ, საზოგადოებას ვაჩვენებ. წარმოიდგინეთ, ხელისუფლების წარმომადგენელი ვარ. პირდაპირ ეთერში ვამხელ და მაინც აგრძელებენ იგივეს. გამხილეთ იმაში, რომ არ მაძლევთ ელემენტარული საუბრის საშუალებას არ მაძლევთ. ელემენტარული საუბრის საშუალებას არ მაძლევთ. თქვენ გაქვთ წესი, რომ გაჩერდეთ, როცა დავასრულებ. შეურაცხყოფებზე ესე ჩუმად არ გაიგო, მე გავაგზელებ, იმიტომ რომ ეს აზრი ძალიან მნიშვნელოვანია. ხილება ამ ადამიანების თუ რას ემსახურებიან, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეს ადამიანები გარედან დაფინანსებული, ეს არსებული ორგანიზაციები, პოლიტიკური პარტიები, რადიკალური ფრთა ოპოზიციისა ემსახურება იმას, რომ საქართველოში არ გაშუქდეს სიკეთე, არ გაშუქდეს პოზიტიური ინფორმაციები და მხოლოდ იყოს ნეგატივი და ეს ქალბატონების მოსული არიან იმისთვის, რომ ჩემი დისკრედიტაცია მოხდეს. რატომ აკეთებენ ამას? იმიტომ რომ ეს არის დაკვეთა და მოხდეს პოლარიზაცია, ზიზღის და სიძულვილის ოაზისები შეიქმნა საქართველოში და თუ ჩართავთ მათ ტელევიზიებს, ამასაც ემსახურებიან. თუმცა უყურეთ, ისი თქმა მინდა. დაახლოებით 10 წელია მე აქტიურ პოლიტიკაში ვარ. მანამდე 2012 წლის შემდეგ ქონდა რა თქმა უნდა შეხება, მაგრამ აქტიურ პოლიტიკაში არ ყოფილა. დაახლოებით 8-9 არჩევნები გამოვიარე მე პირადად. ამ 8-9 არჩევნებში ჩვენ გავიმარჯვეთ. და საზოგადოებას უნდა უთხრა, რომ ჩვენ განწირული ვართ გამარჯვებისთვის. სანამ ოპოზიციაში იქნება ეს დამოკიდებულება და ეს ძალა, რომელიც ზიზღის, სიძულვილის კამპანიას ყოველდღიურ რეჟიმში აწარმოებს, ჩვენ ვართ განწირული გამარჯვებისთვის. საზოგადოებას უნდა უთხრა, რომ რა თქმა უნდა ეს ძალიან კარგია ჩვენ რომ ვიმარჯვეთ, მაგრამ საქართველოსთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ გაჯანსაღდეს ჩვენი გარემო, რომ არ იყოს ზიზღი და სიძულვილი, მაგრამ სანამ ეს ძალები იქნებიან მთავარი ოპოზიციური ძალა, მანამდე განწირული იქნება ქართული ოცნება და მართველი ძალა ყოველთვის. დიახ, გავაგზელებ პასუხსაც გავაგზელებ, მაგრამ ეს აუცილებელი იყო, რომ საზოგადოებას ცოდნოდა თუ ვის ემსახურებით და რას ემსახურებით და რა არის თქვენი მოტივი. არა, გამაღიზიანა. უყურეთ, დააკვირდით, ვიმარჯვებთ და განწირული ვართ გამარჯვებისთვის და თქვენ
სანამ ვიქნებით ოპოზიციაში, ჩვენ ყოველთვის ვიქნებით გამარჯვებული. უბრალოდ გარდაუვალი რეალობა, ეს უნდა იცოდეს საზოგადოებამ. სანამ არ გაიწმინდება ოპოზიციური ფლანგი, მანამდე გაჭირდება დიდი ნაბიჯებით განვითარება. ეხლა დაუბრუნდეთ, კარგი, დაუბრუნდეთ. ამავე კონტექსტში გავაგრძელოთ. უყურეთ, იგივე დამოკიდებულება საკითხის დასმის. ვინ დაიწყო ომი? რატო სვავენ ამ კითხვას, ვინ დაიწყო ომი? უყურეთ, ჩვენ რატომ მომაქვს 3 დღის წინ? უყურეთ, ამ ადამიანზე თვითონ აღნიშნა, რომ 6 წუთი ვისაუბრე და არ ჩერდება ისევ იგივე საგზირებს, რომ ჩამერიოს დამთავრებინეთ. თქვენ თუ წესები კითხავთ თუ შეიძლება. დიახ, მაგრამ ვაცადეთ, არსად არ გავდივარ. არა, არ გავდივარ, დამამთავრებინეთ, პასუხი უნდა გავცო. თქვენ კითხვა რო დასვით, მე უნდა გავცე პასუხი, მაგრამ თქვენ არ მაძლევთ ამის საშუალებას. თუ გაჩერდებით, რაზეც ვისაუბრე, მე მგონი უნდა შეიგნოთ. არ მოვიცნეთ 6 წუთის განმავლობაში ბატონო. შეგიძლია გაჩერდე, რო გაჩერდე, ხომ შეგიძლია, მაგრამ არ შეგიძლია, ვიცი ეს დავალება გვაქვს, შენ რო არ მომცე. არ მაძლევს საშუალებას, აბა როგორ. შეგი რატო სვავენ? ჩემო ძვირფას საზოგადოება, რატომ სვავენ ასე საკითხს, ვინ დაიწყო ომი? 3 დღის წინ ჩვენ ახსნა განმარტებით, მეც პარლამენტის თავმჯდომარემ, პრემიერ-მინისტრად დეტალებში, ფაქტებით აღვნიშნეთ, რომ ამ დღეების შემდეგ, ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, ყველა ინსტანციაში, საერთაშორისო, ასე ვთქვათ, ინსტიტუტებში, ჰააგაში, სტრასბურგში და ყველგან ჩვენ გვქონდა დავა რუსეთის სახელმწიფოსთან და ყველგან გაიმარჯვა ქართულმა სახელმწიფომ ქართული ოცნების ხელმძღვანელობით. ყველა დავაში და ჩვენ ვამხილეთ ეს სახელმწიფო რუსეთი, რომ ის არის ასე ვთქვათ, განხორციელებელი ოკუპაციის ჩვენი ტერიტორიების, მან ჩაიდინა დანაშაული ჩვენს წინაშე და ეს არის აღიარებული ფაქტი. ეს არის მოცემულობა, რეალობა, სადაც საერთაშორისო სამართლის ნორმებით ყველას თვის ცნობილია, რომ რუსეთის ფედერაციის მიერ არის ოკუპირებული ჩვენი ორი ტერიტორია, მათ ჩაიდინეს სამხედრო დანაშაული და მათ აქვთ, ასე ვთქვათ, მორალური და სამართლებრივი მხრივ საქართველოს მართალია ამ სახელმწიფოსთან და ეს არის მოცემულობა. ეხლა დავაკვირდეთ, რაზე აქვს ამათ აქცენტი, რომ ჩვენ არა რუსეთთან მიმართებაში, როგორ უნდა თითი დააყენო საკითხი, რომ ჩვენ თითქოს რუსეთის ინტერესებს ვიცავთ და რუსი ხალხის ინტერესებზე ვსაუბრობთ. არა, ჩვენ გვაქვს ჩვენი პასუხისმგებლობა აგვისტოს დღეებში. აი ეს ბიჭები, რომელმაც ეს გმირობა ჩაიდინეს, მაშინ ჩვენ გვყავდა ხელისუფლება, რომელსაც პასუხისმგებლობა გააჩნია საკუთარი სახელმწიფო, საკუთარი ხალხის წინაშე. და ამ საკუთარი პასუხისმგებლობიდან გამომდინარე, მათ ჩაიდინეს უგუნური ქმედება, მათ ჩაიდინეს დანაშაული საკუთარი ხალხის წინაშე. და ეს საკითხები რომ არ დაისვას და ხალხმა რომ არ გაიგოს სიმართლე, ამიტომ შემოვაქვთ ეს თემა, რომ აი რუსეთმა დაიწყო თუ საქართველომ დაიწყო. აი ეს არის უბედურება, რომ არ უნდათ ქართველმა ხალხმა იცოდეს სრული სიმართლე, თუ რა ჩაიდინა მაშინდელმა ხელისუფლებამ. კიდევ ერთხელ დამამთავრებინეთ, ეხლა ხომ გაიგეთ რა ვთქვი რუსეთის? ხომ ამბობდით რომ ვერ ვახსენებ, ხომ გაიგეთ? უყურეთ, თქვენ ესე იგი მოსმენის გააზრების საშუალება არა გაქვთ? რაზე ვისაუბრე ეხლა? ეხლა ხო ვისაუბრე რუსეთზე და არსებულ რეალობაზე. რასნიშნავს უხერხული არის? მე მაშინ რატომ ისვავ თავიდან იმ კითხვას, რაზეც ვისაუბრე? აბა რას მისვავ? დამთავრებული. არა, კარგი. ძალილებთან დაკავშირებით. უყურეთ, რაში არის საქმე? არა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რატო სვავენ ესენი კითხვას, რომ ესე მიამიტურად შეურაცხყოფას აყენებენ საზოგადოებას, თითქოს რომ აი საქართველოს აყენებენ ისა შეურაცხყოფას, რომ საქართველოს აბრალებენ ომის დაწყებას და ასე შემდეგ, რომ დეტალები არ გავიგოთ. უყურეთ, ჩვენ ვართ ხელისუფლება, მაგალითს ვიძახი. ნუ მეჩრები, ძილობა და წესი ისწავლებ, მათ მე ვსაუბრობ, არ მაინტერესებს რუსეთის, აი მაგაზე ეგ აქვს ხედველობაში, შეიძლება შეკრულებიც ხარ რუსეთის ხელისუფლებასთან, რომ ეს ისაუბროთ, ხო, შეიძლება რა არის გამორიცხული, რომ არ არის გამორიცხული, რასაც თქვენ აკეთებთ და რასაც ბარამიძემ გააკეთა თქვენმა ლიდერმა, პირდაპირ არის მნიშვნელოვანი, რომ პირდაპირი მნიშვნელობით მათ, ასე ვთქვათ, წისქვილზე დაასხა წყალი. ერთ-ერთი თქვენ გააკეთეთ. უყურეთ, რატომ უნდა საუბრობ, ხო, გაინტერესებს?
აგვისტოს დღეებში ჩვენი ხელისუფლების მოქმედება. ჩვენა ვართ დღეს ხელისუფლება. დღევანდელ ხელისუფლებას უფრო მეტი მორალური უფლება გვაქვს, რომ დღეს ჩვენ გამოვაცხადოთ მობილიზაცია, შევკრათ ჩვენი ჯარი დღეს ბევრად ძლიერია, ხო? ჩვენი თავდაცვის ძალების მობილიზაცია გავაკეთოთ და დავიწყოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი ამ ტერიტორიების დაბრუნება და მობილიზაციით და სამხედრო, ასე ვთქვათ, მასშტაბური სამხედრო ოპერაციებით დავიწყოთ ეს ყველაფერი. ჩვენ ეს მართლები ვართ, მორალური უფლება გვაქვს, მაგრამ უყურეთ რა არის რეალობა. რომ ამას რა შეიძლება მოყვეს, ამის გაფიქრება და გააზრება, როცა არ შეგიძლია, ან იცი და დავალებას ასრულებ, რომ ამ ასეთ შედეგს რა შეიძლება მოყვეს და ამაზე აქვს აქცენტი, რომ აბა რა, ჩვენ მართლები ვიყავით და ჩვენ თან თვითონვე სცემენ პასუხს რას, უყურეთ ჩვენ ტერიტორიაზე ომს ჩვენ როგორ დავიწყებდით, ხო? უყურეთ ეს არის. დიახ, სააკაშვილმა უარესი გააკეთა. დიახ, სააკაშვილმა უარესი გააკეთა და სააკაშვილს ციტირებ. თქვენ საპასუხოდ სააკაშვილს ციტირებ ეხლა, რომ დიახ, მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ აღმედგინა, ასე ვთქვათ, კონსტიტუციური წესრიგი და შევსულიყავი ცხინვალში და ხო და მაგას გეუბნები, როცა უყურეთ რეზოლუციაზე რო იყო საუბარი, რეზოლუციაში რა წერია, რომ ფართო მასშტაბიანი სამხედრო საომარი მოქმედებები დაიწყო ქართულმა მხარემ სააკაშვილის ხელისუფლებამ და ამაზე თავად მოაწერეს ხელი. ამაზე უყურეთ ეს განახორციელა ნაციონალურმა მოძრაობამ და ხელი მოაწერა ამას, რომ მათ დაიწყეს ფართო მასშტაბიანი სამხედრო მოქმედებები ცხინვალის რეგიონში, სადაც შემდეგ საპასუხო რეაქცია მოყვა რუსეთის ფედერაციის მხრიდან. ამას მოაწერა ხელი ნაციონალურმა მოძრაობამ. ეს არის ფაქტი, ამას ვერ გაექცევით და ამას გაურბიხართ. ეს არის მთავარი. აქედან გამომდინარე, მთავარი საკითხი ჩემ საზოგადოებას მინდა უთხრა და ეს არის აუცილებელი, რომ სწორედ ესეთი მიამიტური დასმა კითხვის, რომ ომი ვინ დაიწყო, სწორედ ეს იმას გულისხმობს, რომ ჩვენ ბოლომდე არ გქონდეს გააზრებული და გამოძიებული მათი დანაშაულის შესახებ, რომ მათმა უგუნურმა ქმედებებმა გამოიწვია ის, რომ ჩვენ დავკარგეთ დამატებით 120 სოფელი, დავკარგეთ ადამიანების სახლკარი 30,000 და ამათი ქმედებების შემდეგ უყურეთ წერს რომ უწოდებენ რუსეთს. გავაგზელებ ახლა და ესე ძალიან მნიშვნელოვანია და ამ დღის თემები არის. ამ ქმედებების შემდეგ რუსეთი ოკუპანტი არ გამხდარა. რუსეთი გახდა მათთვის პარტნიორი სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში, რომ საქართველოს ხმა ჭირდებოდა და მათ მიიღეს ეს ხმა. რუსეთი გახდა, ასე ვთქვათ, მფლობელი ჩვენი სტრატეგიული ობიექტებისა, რომელიც პირდაპირ წესით მიყიდეს. ხოშტარია ჯაფარიძე გამოდიოდნენ, რომ რუსულ ფულს სუნი არ აქვს და ჩვენ მივესალმებით რუსულ ინვესტიციებს და რუსულ, ასე ვთქვათ, ტურისტებს საქართველოში ორმაგ სტანდარტზე მაქვს საუბარი. ეს უტიფარი ხალხი დღეს, რომელიც გამოდის და გვიშლის საერთოდ საუბარს, რომ თქვენ როგორ ბედავთ და პირდაპირ რუსოფობიით არიან დაკავებული და დაგვდევენ ასევე მიკროფონებით, რომ რაიმე სახით წამოგვასწევინო, რომ თურმე ჩვენ ვაღიარებ და პარტნიორები ვართ რუსებს. რომ სწორედ ანწუხელიძის გმირობის შემდეგ, აი ამ ბიჭების გმირობის შემდეგ, მაშინდელი ხელისუფლება, აი ამათი პატრონები, მაშინდელი ხელისუფლება დაუთფა რუსეთს და რატო დაუთფა, იცით? იმიტომ რომ ვის გავლენის ქვეშაც არიან, მათი დავალება იყო. მათი დავალება უნდა შეესრულებინათ, რომ მაშინდელი, ასე ვთქვათ, გარემოება იყო, რომ რუსეთთან უნდა ყოფილიყო ასე ვთქვათ, პოლიტიკის დათბობა და მაშინ არ ახსოვდათ არც ანწუხელიძე, არც ჩინდისის გმირები, არც ამდენი დაღუპული ჩვენი გმირი. პირდაპირ ეგებებოდნენ ამ ადამიანებს. აი ეს უსიცხვილო ადამიანები. ამიტომ ეს არის მარტივად მე საზოგადოებას ვესაუბრებ უკაცრავად, უყურეთ, ძალიან მარტივად არის დასანახი ეს ყველაფერი, რომ როცა დაკვეთა მიიღეს, მაშინ გახდა რუსეთი პარტნიორი. როცა დაკვეთა მიიღეს, რომ უკრაინაში შეჭრის შემდეგ, რომ აუცილებელი იყო აგრესია და აქ ისევ იგივე მოქმედებების განხორციელება, მეორე ფრონტის გახსნა, რაც მაშინ აი მუგუნურ ქმედებას მოყვა, რაც მათ განახორციელეს, იგივეს განხორციელება, მაგრამ აქ არის ერთი მაგრამ, რაც ვისაუბრე, რომ დღეს საქართველოს ყავს ეროვნული ინტერესის მატარებელი ხელისუფლება, რომელიც არაფრის დიდებით არ დაუშვებს
არავის კარნახით აქ მოქმედება. საქართველოს ხელისუფლება იმოქმედებს ქართველი ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე და სწორედ ამას აქ მიდის ბრძოლა. ამას ემსახურება ეს ორი ქალბატონი, რომელიც წარმოადგენენ ნაყიდ და ასე ვთქვათ მართულ ტელევიზიას, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით შეურაცხყოფა არა ეს ფაქტი არის. ფაქტი არის. სწორედ ამათი დამოკიდებულება არის, რომ ჩვენთან საზოგადოებაში გააჩინონ სიძულვილი ზიზღი, რომ როგორმე მოხდეს სამოქალაქო დაპირისპირება, რომ გაიხსნას აქ მეორე ფრონტი. ეს არაფერი არ როგორ ფიქრობთ? გასაცდასთან დაკავშირებით. როდესაც არის საუბარი, რომ კონკრეტული ძალები იგივე ხელისუფლებაში მყოფი პრეზიდენტი, წინა პრეზიდენტი თავად ხვდებოდა ლასის სასაზღვრო გამშეფულზე რუს ტურისტებს და იპატიჟებოდა საქართველოს. თქვენც აღნიშნეთ ამის შესახებ. როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ყოფილი პრეზიდენტი აქტიურად იყენებს სოციალურ ქსელებს ნებისმიერ მიმდინარე თემაზე, პოლიტიკურ საკითხებზე გამახმაურებისთვის. როგორ ფიქრობთ, ამ დროინდე ამ თემაზე რატო ინარჩუნებს დუმილს და რატო არ არის მისი ხნიდან გარკვეული ახსნა და განმარტება, რატომ იქცეოდა ის ასე აგვისტოს ომის შემდეგ ძალიან მალე პერიოდში. მე მეკითხებით? კი, როგორ ფიქრობთ, რატო ინარჩუნებს ის დიმის ამ თემებზე? რომ ამ დრომდე არ გაუკეთებია მას არანაირი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით, რატომ ხდებოდა, როდესაც თვითონ აგვისტოს ომის შემდეგ გარკვეულად რამდენიმე თვეში თავად პირადად ხდებოდა რუსტუმის. აქ ხომ ამ პერსონასთან დაკავშირებით მე მგონი საქართველოს უმრავლესობა შეთანხმებულია, მისი ყოველი განაცხადი ქმედება კარგად არის ყველასთვის დასანახი და მე მგონი კითხვის ნიშნები ამ პერსონის მიმართ აღარ არსებობს. ეხლა ეს ჩვეულებრივი აგენტურის ერთ-ერთი წარმომადგენელია, რომელიც არც მალავე თავის ასე ვთქვათ ზრახვებს, ხო? დაავალეს, ჩაჯდა იმაში არაჟნების და ხაჭოს კონტეინერში და ისე გამოაგზავნეს საქართველოში, დაავალეს და განახორციელეს უგუნური ქმედება მაშინ აგვისტოს დღეებში, დაავალეს და უთხრეს, რომ არა, რუსეთი არ შეიძლება ეხლა იყოს ოკუპანტი და მტერი, ის უნდა იყოს თქვენი ეხლა პარტნიორი, მიეცით საშუალება გაწევრიანდეს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში, დაავალეს 2012 წელს მას არ უნდოდა, ძალადობრივად უნდოდა ჩაეხშო, გაიხსენეთ იმ ჯიმრიშის და იმ შახინის ინტერვიუდან სიტყვები, რომ ჩვენ ვაიძულეთ სააკაშვილს, რომ არჩევნები რომ წააგო, წასულიყო, პირდაპირ დამოკიდებულებით არიან ეს ადამიანები და ეს ჩანს ხელისგულზე. თქვენ კითხვაში სწორედ პასუხიც არის, რომ როგორ შეიძლება დღეს მე მომიწოდებდე ხელისუფლებას და დარბოდე ანწუხელიძის, ასე ვთქვათ, გმირია მითი პლაკატები დღეს, ამდენ 18 წელი გავიდა, დღეს დარბიხარ და 2 წლის თავზე შენ ტაშს უკრავდი და ლარსეიდექი ამ რუს ტურისტებს და იმას სტრატეგიულ ობიექტებს მიყიდე და სამხედრო რეჟიმი გააუქმე და ინვესტიციებს ითხოვდი რუსებისგან და ეს ქალბატონები და ბატონები, კულტურის მუშაკები იქ კრემლში უმღეროდნენ მაშინ რუსეთს. ჩვენი ომის შემდეგ ამაკ საუბარით ეს არ ვიცი რა დავარქვა ამ ხალხს უსამშობლოები მე მგონი ყველაზე კარგი ეპითეტია როცა სამშობლო გაწუხებს წარმოუდგენელია მსგავსი ქმედებები აი უბრალოდ წარმოუდგენელია აქ ჩვენ რასთან გვაქვს საქმე რომ ყველაზე მეტად აი თანაგზნობა მიჩნდება იმ ახალგაზრდების მიმართ რომლებიც ფიქრობენ რომ მაშინ შეიძლება მართლა 2 წლის 3 წლის ზოგი არც იყო დაბადებული მათზე ავლენენ ასე ვთქვათ ზეგავლენას ახდენენ რომ როგორი პატრიოტები არიან როგორი მებრძოლები რუსეთთან და შეხედე როგორი ხელისუფლება ყავს და როგორ არ ებრძვის რუსეთს და პირდაპირ ამას იმიტომ გაურბიან რომ რა პასუხი უნდა გასცეს მაგალითად რომ ჩვენი ომის აი ამ ბიჭების გმირობის შემდეგ შინდისის ბიჭების გმირობის შემდეგ ეს უსირცხვილო ეს ნაძირლები დაუთფა მტერს ამათი გაგებით მტერს მიყიდა ობიექტები მესა გააწევრიანა მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში კულტურული ასე ვთქვათ მუშაკები გააგზავნა და ამღერა მოსკოვში ეს ადამიანები ამას აკეთებდნენ და მეტი რაღა პასუხი ჭირდება საზოგადოებას მე მგონი ძალიან კარგად აქვს ეს ყველაფერი გათვითცნობიერება მე რო არჩევნებზე ვისაუბრე ისიც რომ ეს ძირითადმა ჩვენმა ნაწილმა აი მართლაც გონიერმა ჩვენმა საზოგადოებამ ქართველმა ხალხმა რომლებმაც რამდვილად შეცდომა დაუშვით და ეს სახადი მოვიხადეთ აი ამ ნაციონალური კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის სახით, მაგრამ დღეს გამორიცხულია ამ ბიჭების პატრონები გამორიცხულია რომ მსგავსი ადამიანები დღეს ხელისუფლებაში მოუშვათ. არათუ ხელისუფლებაში მოუშვათ. არამედ
თვითონ პოლიტიკურ სივრცეში ჩვენ ეს პროცესი დაწყებული გვაქვს. რა არის აქ თავარი? აი რატო საუბრობდი ამ დღის წესრიგზე? რა საუბრობდი? რომ ამათი დღის წესრიგი არის ზიზღი, სიზულვილი, დაპირისპირება, პოლარიზაცია, დისკრედიტაცია ადამიანების. ეს არის ამათი დღის წესრიგი. ამათი დღის წესრიგი არის ეს. ჩვენი დამოკიდებულება უყურეთ არის რომ დავიწყეთ ჩვენ გაჯანსაღება პროცესების, გვინდა რომ ასე ვთქვათ, კანონის ძალით, სამართლით რაღაცნაირად ვაიძულოთ მოქალაქეები, რომ გავიდეს საჯარო სივრციდან სიძულვილის და ზიზღის ენა. ეს პროცესები დაწყებულია და მე მჯერა ჩვენი საზოგადოების, რომ აუცილებლად მივალთ ამ ნიშნულამდე. დღეს, როგორც არასდროს ისე არის ძლიერი ქართული საზოგადოება და ქართული სახელმწიფო. აქ არის პრობლემა იმის, რომ რაც ვახსენე, აი განწირული გამარჯვებაზე რო ვსაუბრობ, ხო, ერთმანეთთან შეუთავსებელი სიტყვები ვთქვი, მაგრამ უყურეთ რა ვთქვი, რომ განწირულები ვართ გამარჯვებისთვის, იმიტომ რომ თუ ქართული საზოგადოება თუნდაც არამოყვარული ქართული ხელისუფლებისა არ გაითავისებს და ამ ძალას, ამ მავნე ძალას, რომელიც დომინირებს ქართულ ოპოზიციაში, აი დომინირებს, სანამ მათ არ მიუჩენენ თავის ადგილს, ჩვენ განწირული ვიქნებით გამარჯვებისთვის, მუდმივად გავიმარჯვებთ, მაგრამ სახელმწიფოს განვითარება იქნება შეფერხებული, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ჯანსაღი ოპოზიციის გარეშე ქვეყნის განვითარება. ეს არის აქსიომა და ეს უნდა შევიდროთ. დიდი მადლობა. Gospodars მივაგებ ჩენდესის ქმირებს, მათ ხსოვნას, მათი გმირობა არის ნამდვილად გამორჩეული და განსაკუთრებული. ეს არის ის გმირობა, რომლის მაგალითზეც უნდა იზრდებოდეს თაობები ჩვენს ქვეყანაში და დარწმუნებული ვარ, ეს ასეც იქნება მათი გმირობა. არის სუქდავი, მათი სულები არის სუქდავი. მე მინდა მათ მშობლებს, მათ ოჯახის წევრებს გადავუხადო მადლობა, მათ მშობლებს განსაკუთრებული მადლობა. ასეთი გმირები რომ მაჩუქეს ჩვენს ქვეყანას, კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ მათი გმირობა არის სამაგალითო და იქნება სამაგალითო მრავალი თაობისთვის ჩვენს ქვეყანაში. რუსოფობიასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ კულტურის წარმომადგენლები, რომლებიც აქტიურად აგრძელებდნენ ერთი წამკითხოს, აქტიურად აგრძელებდნენ რუსეთში საქმიანობას, ჩადიოდნენ, კონცერტებს მართავდნენ, ხოლო მას შემდეგ შეწყვიტეს ეს საქმიანობა, რაც უკრაინაში შეიჭრა მეორე და ამის შემდეგ ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ორბაქსთან დაკავშირებით დუმის პრეზიდენტი, ყოფილი პრეზიდენტი, რომელიც საკმაოდ აქტიურია სოციალურ ქსელებში და შესაშორისი ჩქარით პოსტავს რა არის ამ დუმინის და ორბანის დაკავშირებით? ზოგადად საქართველოში არიან ადამიანები, ესენი არიან მათ შორის პოლიტიკოსები, ესენი არიან ეგრეთ წოდებული ინჟინერები, ესენი არიან პარტიული აქტივისტები, ესენი არიან მათ შორის ეგრეთ წოდებული კულტურის თუ ნამდვილად კულტურის მოღვაწეები, რომლებიც თავიდან ბოლომდე მოქმედებენ გარეთ დაკვეთებით. და კონკრეტულად ამ კულტურის მოღვაწეების მაგალითზე ზუსტად იგივე ჩანს. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ დღეს რაზეც საუბრობთ, ხო? ჩვენ საუბრობთ დღეს შენდის გმირებზე, მათ გმირობაზე და ეს ყველაფერი იყო ახალი მომხდარი, როდესაც კულტურის სფეროს წარმომადგენლები არ უკადრესობდნენ რუსეთში ჩასვლას, კონცერტების გამართვას და მას შემდეგ რაც უკრაინაში განხორციელდა რუსული ოკუპაცია, მხოლოდ მას შემდეგ დაიწყეს ანტირუსული განცხადებებით საუბარი, მხოლოდ მაშინ შეწყვიტეს მგზავრობა რუსეთში. ეს ყველაფერი მეტყველებს ერთ რამეზე, რომ არსებობს ადამიანების გარკვეული კასტა ჩვენს ქვეყანაში, რომელიც მოქმედებს არა საკუთარი შეხედულებების, საკუთარი შეგრძნებების მიხედვით, არამედ იმის მიხედვით, თუ რას დაუკვეთავენ გარედან. და სამწუხაროდ ეს ვრცელდება კულტურის სფეროს წარმომადგენლებსაც, რაც ნამდვილად ტრაგიკული მოვლენაა, ასე ვთქვათ. ამაზე ჩაგეკითხებით, ბატონო ირაკლი კირცხალიამაც უმრავლესობას მათ სათქმელი არაფერი აქვს რეალურად, არც სააგაშვილს, არც რომელიმე სხვა ნაცმოძრაობის წარმომადგენელს არაფერი აქვს რეალურად
გულისათქმელი, იმიტომ რომ ფაქტი არის ჯიუტი, ფაქტი არის ძალიან მარტივი, ხო? ადამიანები იყვნენ, რომლებიც 2008-12 წლებში და ამის შემდეგაც მიესალმებოდნენ ყველაფერ რუსულს, მათ შორის ტურისტებს რუსეთიდან, ფულს რუსეთიდან და ეს შემდეგ და ახლა იგივე ადამიანები და დადიოდნენ კონცერტებზე მათ შორის რუსეთში, ახლა იგივე ადამიანები უკვე გამოდიან განსხვავებული განცხადებებით. ეს ორმაგი სტანდარტი კიდევ ერთხელ მიუთითებს რაზე, რომ არსებითად ეს ადამიანები არიან უცხოური აგენტურა და ისინი მოქმედებენ არა იმის მიხედვით თუ რა ხდება ამ ქვეყანაში, არამედ იმის მიხედვით თუ რას ეთქვიან მათ გარედან. ამ მიმართულებით ჩაგეკითხებით კიდე ერთს ირაკლი კიცხალიამაც ისაუბრა ამ მიმართულებაზე, ხო, კულტურის სფეროს წარმომადგენლებზე, ხო, რომლებიც აქტიურად იყენებდნენ 2008 წლის პერიოდს რუსეთში ჩასვლისთვის. ერთ-ერთი ნიკოლოზ რაჭველი იყო ნახსენები წერილში, რომელიც მხოლოდ ერთი ადამიანია, ასე ვთქვათ, გამოეხმაურა. ფაქტს და ჯერჯერობით არაფერი არ არის მისი მხრიდან ნათქვამი კიდევ ამ შემთხვევაში თუ რატომ აკეთებდა ამას, ხო და შესაბამისად რატომ შეიცვალა ნარატივი, ასე ვთქვათ, არა 2008 კომენტარის ნახე ახლა შემდეგ გახდა ანტირუსული კამპანიის. ეს კომენტარის ნახე სოციმედიაში და ეს არის ძალიან, ავიცი, არც მინდა კულტურის სფეროს წარმომადგენელია რამე თქვა, მაგრამ უსუსური მცდელობა რომ რაღაცნაირად გაამართლო შენი ორმაგი სტანდარტი, ხო? არ შეიძლება რუსოფობი არ იყო 2009 წლებში და გახდა რუსოფობი უცბად 2022 წლის შემდეგ. ამას ხო არავითარი ახსნა არ აქვს. ეს არის მარტივი ფაქტების კონსტატაცია, რომელზეც უბრალოდ პასუხი არ არსებობს და იმის გამო რომ პასუხი არ აქვს, გამოდიან რაღაცა უხეში შეურაცხყოფელი განცხადებებით, როგორც ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსები, ისე ეს კულტურის სფეროს წარმომადგენლები, იმიტომ რომ მათ აწუხებთ ის, რომ მათი ორმაგი სტანდარტები არის აბსოლუტურად ცხადი. რასაც ვერ ახსნიან ვერანაირად, ვერ გაამართლებენ ვერანაირად, ამიტომ უწევთ რაღაცა უხეში განცხადებების კეთება, რაც ნუ ტრაიკული მოვლენა. გიორგი ბარამიძეზეც კითხავთ, ამ დრომდე მიმდინარეობს საქმის გამოძიება და ამ დრომდე მისი მხრიდან არ არის თქვა ბოდიში მოხდენა განცხადების. ხო ის ცდილობს რომ გარკვეულწილად გაამართლოს საკუთარი გაკეთებული განცხადება. როგორ ფიქრობთ? აი ერთი კითხვა და ამის შემდეგ შეგიძლიათ. რა შეგვიძლია თქვა ბარამიძეს? რაც შეეხება ბარამიძეს მისი განცხადება იყო აბსოლუტურად ამაზრწენი. ეს შემიძლია კიდევ ერთხელ თქვა, რომ ეს ადამიანი შეეხო ყველაფერ ქართულს. თავისი სამარცხვინო სრულ განცხადებით ის შეეხო ყველაფერ ქართულს. ქართულ კულტურას შეეხო, ქართულ ადამიანობას შეეხო, ჩვენ ცივილიზებულობას შეეხო, რაც სამარცხვინოა. ასეთ ყვილს რო გადრულობდა თან ასეთ ამაზრზენს თავის შინაარსით, ამას არ ვიცი რა ახსნა უნდა კონდეს გამართლებაზე არც არის საუბარი, რა ახსნა შეიძლება კონდეს ამ ყველაფერს. ნუ აქაც ეს ყველაფერი აჩვენებს თლიანად ამ კოლექტიური ნაცმოძრაობის სახესთან. ასევე ერთი რამ მინდა შეგახსენო, რომ კი თითოეულ რაღაც კომენტარები იყო კოლექტიური ნაცმოძრაობის მხრიდან, უარყოფითი კომენტარები ბარამიძესთან დაკავშირებით, მაგრამ გადახედეთ თლიანობაში კოლექტიური ნაცმოძრაობის საერთო დამოკიდებულებას ბარამიძის განცხადების მიმართ და ასევე გადახედეთ მათი პარტიული ტელევიზიების მიერ ამ საკითხის გაშუქებას, ხო? სრული იგნორი. ბარამიძემ სამარცხვინო განცხადება გააკეთა და ვერ ბედავს ვერც ერთი პარტიული ტელევიზია ამაზე ღირსეული კომენტარის გაკეთებას. რატომ? იმიტომ რომ ეს ტელევიზიებიც არის ჩვეულებრივი პარტიული აგენტურა, ესენიც მიიღებიან გარეთ დაკვეთებს. ბატონო ირაკლი, თქვენს განცხადებაზე გითხავთ თუ შეიძლება მას შემდეგ რაც წინა ხელისუფლებაზე ისაუბრეთ 8-ში და დაადანაშაულეთ ომის დაწყებაში ოკუპირებული ცხინვალიდან გამოგეხმაურდნენ და ასეთი რამ თქვეს, რომ კობახიძის სახით საქართველოს აღიარა სააკაშვილი დამნაშავედ აგრესიაში და პასუხისმგებლობა ქვეყანას უნდა დაეკისროს. თქვენ რა პასუხისმგებლობას გრძნობთ ასეთი გამოხმაურების გამო? პირველ რიგში არ არსებობს არავითარი სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკა, არ არსებობს არავითარი აფხაზეთის რესპუბლიკა. ასეთი ერთეულები არ არსებობს და აქედან გამომდინარე ჩვენ საერთოდ არ გვაინტერესებს ამ de facto წარმონაქმნების ოკუპირებული ტერიტორიების წარმომადგენლები რა განცხადებას აკეთებენ. თქვენგან განსხვავებით ჩვენ საერთოდ არ გვაინტერესებს მათი განცხადებები. შემიძლია გითხრათ, რაც შეეხება ჩემს განცხადებას. მე გავიმეორე ის, რაც თქვენმა პარტიამ ჩაწერა ევროსაბჭოს რეზოლუციაში, იქ გარკვევით ჩაიწერა ასეთი რამ, რომ ფართომასშტაბიანი საომარი მოქმედების ფაზაში კონფლიქტი გადაიზარდა თქვენი პარტიის მიერ ცხინვალის გაუფრთხილებლად დაბომბვის შემდეგ. ეს არის ევროსაბჭოს რეზოლუციაში, რაც მე გავიმეორე. და ამ ყველაფერს თქვენმა პარტიამ მოაწერა ხელი თავის დროზე 2008 წელს, როცა ომის დასრულებიდან დღეები იყო გასული. აქედან გამომდინარე, თქვენს პარტიას მოკითხეთ, ჯერ ამიტომ გააკეთეს ეს და მე რატო მისცეს აღიარებთ ჩვენება ევროსაბჭოში და მთელ ევროპულ თანამეგობრობასთან ერთად რატო მოაწერეს ხელი ევროსაბჭოს რეზოლუციას, სადაც პირდაპირ ჩაიწერა, რომ კონფლიქტი ფართომასშტაბიანი საომარი მოქმედების ფაზაში, ანუ ომში, გადაიზარდა
თქვენი პარტიის მიერ ცხინვალის გაუფრთხილებლად დაბომბვის შემდეგ და მე რატო ჩაიწერა, რომ ამას მოყვა რუსეთის საპასუხო რეაქცია. რუსეთის პასუხზეა პირდაპირ საუბარი და ამას ხელი მოაწერა თქვენმა პარტიამ. მე ასევე მინდა შეგახსენოთ. ასევე მინდა შეგახსენოთ რა. ასევე მინდა ყოლია ხა სამარცხვინო არგუმენტი თუ ვინმე რამეს მიცა. ეს იყო ის, როდესაც თქვენმა პარტიამ ხელი მოაწერა ევროსაბჭოს რეზოლუცია, სადაც აღიარა ის რომ კონფლიქტი მათ გადაზარდეს ომში ფართომასშტაბიან საომარ მოქმედებებში. ეს გააკეთა თუ კი ვინმე რამეში აგულიანა, ჩვენ ფაქტებით ხედავთ ამ ყველაფერს. ფაქტები არის ოკუპაცია და ფაქტები არის აღიარება. ეს გააკეთა თქვენმა პარტიამ, ერთი წამი. თქვენმა პარტიამ გააკეთა როგორც ოკუპაცია, ისე აღიარება მოყვა სწორედ იმ ყველაფერს, რასაც აკვეთებდა თქვენი პოლიტიკური პარტია და ეს არ იყო მხოლოდ მაშინ საომარი მოქმედებების დაწყება. მარტო ეს არ იყო, რაც მათ გააკეთეს, ამას წინ უძღოდა 1000 პროვოკაციული ქმედება, რითაც მოუმზადეს მათ რუსეთის ფედერაციას საბაბი, არა საფუძველი, არამედ ხაზგასმით ვამბობ, საბაბი იმისათვის, რომ გადაედგათ ის ნაბიჯები, რაც შემდეგ გადადგეს ჩვენი ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ და ჩაედინათ ის დანაშაული საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ, რომელიც ჩაიდინეს. ეს იყო მათ შორის ცხინვალის რეგიონში ალტერნატიული სეპარატისტული არჩევნების ჩატარება. ეს იყო კოდორის ხეობისთვის ზემო აფხაზეთის წოდება. და ასე შემდეგ. უამრავი პროვოკაციული ფაქტი. კანონი მიიღეს პრეზიდენტის ბრძანებულება გამოცეს, რითაც შექმნეს ალტერნატიული დე-ფაქტო სეპარატისტული ხელისუფლება. ეს იყო ის წყება აბიჯების, რომელიც დააგვირგვინეს შემდეგ იმით, რაც ჩაწერეს ევროსაბჭოს რეზოლუციაში. ეს გააკეთა თქვენმა პარტიამ და თქვენ სამარცხვინოდ არ ემიჯნებით საკუთარი პარტიის ამ ქმედებებს, რამაც მოიტანა საქართველოს ოკუპაცია და 20% ოკუპაცია და ამ ტერიტორიების ეგრეთ წოდებულ სახელმწიფოებად ლონდონში ახალი საზოგადოებრივი განათლების პროგრამისათვის $500,000-მდე გრანტებს გამოყოფს, რაც ლონდონში შეფასდა შიდა პოლიტიკურ საქმეებში ჩარევას და არის ეს რა თქმა უნდა ორმაგი სტანდარტია, რაც არ მოწონს საკუთარ ქვეყანაში, ის უნდათ ჩვენს ქვეყანაში და გახსოვთ, რომ რუსული კანონი დაარქვეს სრულიად სამარცხვინოდ გამჭვირვალობის შესახებ კანონს, ხო? რა თქმა უნდა, ყველგან არის ორმაგი სტანდარტი, რაც არის უკვე ბავშვისთვისაც ცხადია, ხო? ეს ყველაფერი. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. საგარეო საქმეთა სამინისტროს 7 აგვისტოს უпроსტორად ჰქონდა აგვისტოს ომზე განცხადება, თუმცა საგარეო საქმეთა სამინისტრო არ საუბრობს იმაზე, რაზეც თქვენ საუბრობთ ხოლმე წინა ხელისუფლების დადანაშაულებაზე ომის დაწყებაში. პოლიტიკური და დიპლომატიური გზავნილები გაქვთ ერთმანეთისგან განსხვავებული, თუ რატომ გგონიათ, რომ პოლიტიკური განცხადება ნაკლები რისკის შემცველი შეიძლება იყოს? ზოგადად უნდა იცოდეთ, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს ყველა ქვეყანაში აქვს განცხადების გაკეთების დროს სხვა სტანდარტი და პოლიტიკაში არის სხვა სტანდარტი. ეს რომ ვცოდნოდათ, ასეთ გვილად ვიტყვი უაზრო შეკითხვას თქვენ არ დასვავდით, იმიტომ რომ სხვადასხვა სტანდარტი აქვს ნებისმიერ ქვეყანაში საგარეო საქმეთა სამინისტროს და პოლიტიკაში. პოლიტიკურების ოჯახის ეროვნულ დაკავშირების მინდა რომ გითხოთ, ეს ჩვენ ცოტა დაღუპული გმირების ოჯახის ეროვნთან არ დაღუპული გმირების ოჯახის ეროვნთან დაკავშირებით მინდა რომ გითხოთ ჩვენ ჩავწერეთ ცოტა ხნის წინ და ამბობენ და გახსენებენ იმას რომ სწორედ ერთადერთი ოკუპანტი ომის დამნაშავე არის რუსეთის ფედერაცია. რუსეთმა დაიწყო ომი. თქვენ რა პასუხი გაქვთ ამ ადამიანების წინაშე? პირდაპირ იტყვით თუ არა დღეს ვინ არის საქართველოს რა თქმა უნდა, ერთადერთი სახელმწიფო და ერთადერთი მხარე, რომელმაც განახორციელა საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია, არის ბუნებრივია რუსეთის ფედერაცია, რაც ფაქტია. ეს არის ძალიან მშრალი ფაქტი. არ ამაზე მკითხა რომ იცოდეთ, მოგესმინათ საკუთარი კოლეგისთვის პირველი ოკუპაციაზე მკითხა. არა, პირველი ოკუპაციაზე მკითხა. მოусმინეთ საკუთარი კოლეგას მაინც მოусმინეთ. ან აზრი გამოიტანეთ საკუთარი კოლეგის განცხადებიდან. თქვენი საქმე არ არის, ერას ვიტყვი. ეს ერთი. რაც შეეხება ოკუპაციას, აბსოლუტურად ცხადია ყველაფერი და ამაზე უამრავი განცხადება გეტდება.
და ამას ჩაკითხვა აღარ ჭირდება. Რა თქმა უნდა, რუსეთის ფედერაციამ განახორციელა საქართველოს ტერიტორიების 20%-ის ოკუპაცია, რაც იყო დანაშაული ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ, ჩვენი ხალხის წინააღმდეგ, ეს არის ცხადზე ცხადი დანაშაული, ხო, რომელიც ჩაიდინა ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ, ქართული ხალხის წინააღმდეგ, ეს იყო ოკუპაცია და შემდეგ ეს იყო ეგრეთ წოდებული აღიარება, ხო? ეს თქვენი სამარცხვინო შეკითხვები, თქვენი სამარცხვინო სასაცილოები ხართ რა. რატო ესეთ ნახეთ, როცა კი, როდესაც უპასუხო ხო? სამარცხვინო ნახეთ, რატო არის გეტყვით? რატომ არის გეტყვით? თქვენ ძალიან მარტივად გინდათ მიიღოთ headline-ი, მაგალითად იგივე თუნდაც რუსულ მედიაში იმასთან დაკავშირებით, რომ მე ვაცხადებ რომ რუსეთის ფედერაცია არის მტერი, ხო? ეს არის კონკრეტული პოლიტიკური განაცხადი, რომელსაც მე ნაბიჯებიც უნდა მოვაყოლო. თქვენ რო გესმოდეთ, ეს არის ისეთი პოლიტიკური განაცხადი, რომელსაც კონკრეტული ნაბიჯებიც უნდა მოვაყოლო. ისეთი ნაბიჯები, რაც არა, ეს არის ისეთი პოლიტიკური განაცხადი, თუ მომისმენთ, შეიძლება გაიასწროთ. ეს არის ისეთი პოლიტიკური განაცხადი, რომელსაც ნაბიჯები უნდა მოვაყოლო. დაახლოებით ის ნაბიჯები, ან ზუსტად ის ნაბიჯები, რაც თქვენმა პარტიამ მოვაყოლა 2008 წელს და 2008 წლამდე. კარგად უნდა გესმოდეთ ეს ყველაფერი და თუ გაიგებთ ასეთ სამარცხვინო შეკითხვებს აღარ დასვათ. აგიხსენით ახლა თავიდან გაგიმეოროთ? თავიდან გაგიმეოროთ, რატო არის ეს? ამის გამოერიდებით ამის თმას თავიდან გაგიმეოროთ? ეს არის მიზეზი, რის გამოც ერიდებით იმის თმას, რომ ახსენოთ ღიად, რომ რუსეთი არის მტერი. კიდე გავიმეორო? არა, უბრალოდ თქვენ ვერ გაიასრებთ, როგორც ის ვერ გაიასრებთ. როგორც ის ვერ გაიასრებთ. გავართ შინდისის გმირების მე. როგორც ის ვერ გაიასრებთ. როგორც ის ვერ გაიასრებთ, რომ როგორც ის ვერ გაიასრებთ. ერთი წამით. სამარცხვინო აგიხსენით და ვერ გაიგებთ. ვიცი რომ ვერ იგებთ. გულწრფელი ხართ ამაში, ვიცი რომ ვერ იგებთ. ვერ იგებთ. კი, დიახ, გაგების პრობლემა გაქვთ, ეს ერთი. გაგების პრობლემას ზოგადად რო არ გქონდეთ, არ იქნებოდით არც ნაცმოძრაობის პარტიული ტელევიზიების ჟურნალისტები. თქვენ რო გქონდეთ, კი, ხო და მე გაფასებთ. თქვენ ფორმალას და პირველი წარმოადგენს კოლექტიურ ნაცმოძრაობას. ეს არის უცხოური აგენტურის პარტიული მედია დანამატი. შესაბამისად, თქვენ წარმოადგენთ კოლექტიურ ნაცმოძრაობას უცხოური აგენტურის კონკრეტული განშტოება ხართ, ხო? თქვენ არ გეუბნებით პირადად, რომ თქვენ ხართ უცხოელი აგენტი, მაგრამ თქვენი ტელევიზია არის უცხოური აგენტურის ერთ-ერთი განშტოება. შესაბამისად, თქვენი პოზიცია არის სათაკილო, როდესაც თქვენ კვლავ ემსახურებით იმ პოლიტიკურ პარტიას, რომელმაც ჩაიდინა დანაშაული 2008 წელს და გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რომ მომხდარიყო ის, რაც მოხდა, ხო? როცა ამ პარტიას ემსახურებით დღესაც, ეს არის უაღრესად სათაკილო მოვლენა შემიძლია. რუსეთის საგარეო განცხადება ბოდიში, რუსეთის საგარეოს განცხადებაზე ბოდიში განცხადება, რუსეთის საგარეოს განცხადება გავრცელდა ბატონო ირაკლი. ხუთეულში არის, ეს არის კვლევის შედეგები, გლობალური გამოკითხვის შედეგები Freedom House-ისგან. რას ნიშნავს ეს საქართველოს? ნუ თქვენ იცით რა მასშტაბის ცვლილებები განხორციელდა სასამართლო სისტემაში 2012 წლის შემდეგ, რასაც მოყვა კონკრეტული ცვლილებები, მათ შორის სტატისტიკაში, სტრასბურგის სასამართლოსადმი მიმართვიანობის კუთხით და შემდეგ, ხო, ფუნდამენტური ცვლილებები გვაქვს სასამართლო სისტემაში, ამის გამო სოციოლოგიური კვლევების თანახმად სასამართლოს მიმართ ნდობა არის ფუნდამენტურად გაზრდილი და რა თქმა უნდა გასაკვირი არ არის, რომ ეს ყველაფერი აისახება საერთაშორისო რეიტინგებში და საერთაშორისო შეფასებებში. ეს არის ობიექტური მოცემულობა და ჩვენ ყოველთვის გვიხარია ხოლმე, როდესაც ამ ყველაფერს ობიექტურად აფასებენ საერთაშორისო ინსტიტუტები. რუსეთის საგარეოს დღევანდელ განცხადებაზე მინდა რომ ვთქვათ, გალუზინმა თქვა, რომ რუსეთსა და საქართველოს ბუნებრივი პარტნიორობა აქვს და ეს ურთიერთობები ორ ქვეყანას შორის კიდევ უნდა გაღრმავდეს და გაგრძელდეს. რა იგულისხმება ამაში? რა სახის ურთიერთობების გაგრძელება იგულისხმება თუ არა დიპლომატიური ურთიერთობები? როგორ შეიძლება საერთოდ გავიგოთ ეს განცხადება, რომელიც დღეს გავრცელდა? ნუ თქვენ იცით, რომ დიპლომატიური ურთიერთობები ჩვენ არ გვაქვს გასაგები მიზეზების გამო, ვიდრე ეგრეთ წოდებული აღიარება არის შემდგარი ფაქტი. რუსეთის ფედერაციის მხრიდან დიპლომატიური ურთიერთობები, რა თქმა უნდა, ვერ აღდგება. ჩვენი მიზანი რუსეთის ფედერაციასთან მიმართებით არის კონფლიქტის მშვიდობიანი დარეგულირება. ეს არის ჩვენი პოლიტიკური განაცხადი და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ პოლიტიკური ცვლილებების კვალად
ეს ყველაფერი გახდება შესაძლებელი. კონფლიქტის მშვიდობიანი დარეგულირება არის რა თქმა უნდა ჩვენი ერთ-ერთი საგარეპოლიტიკური პრიორიტეტი. ჩადით მოსკოვში და გითხრათ, არ გიჭირდათ მოსკოვში სიარული თქვენი პარტიის წარმომადგენლებს 2022 წლამდე. ჩადით მოსკოვში და ჩადით მოსკოვში და დასვეთეს ჩადით მოსკოვში. კი, თქვენ გიშევთ, იმიტომ რომ თქვენ დადიოდით მოსკოვში 2022 წლამდე და ჩადით თქვენ პარტიას გულისხმობ. ჩადით ისე მოსკოვში და ეს კითხვები დაუსვით შესაბამის ადრესატს. მე რა თქმა უნდა ერთი და იგივე ნარატივი ბატონო ირაკლი ჩვენ გვამისამართებთ რუსეთის ფედერაციას თქვენ ინტერესებით თქვენ დასდევთ ერთნაირად როგორც რუსეთის ფედერაციის პოლიტიკოსების ისევე სხვა პოლიტიკოსების განცხადებებს კუბილიუსების და სხვების განცხადებებს ერთნაირად დასდევთ და თქვენ თუ რაიმე ინტერესი გაქვთ კონკრეტულ განცხადებებთან დაკავშირებით. ჩადით მოსკოვში და დაასუსტეთ რა იგულისხმება. მე რატომ მეკითხებ? პოლიტიკოსები როდესაც ერთ-ერთი ჩდება ის ნარატივები, რასაც აკეთებს განცხადებების სახით. ერთი რამ შემიძლია გითხრათ, ზოგადად პოლიტიკა ფასდება შედეგებით. და თქვენი პარტიის და თქვენი წინა ხელისუფლების შედეგები იყო რა? რუსეთის მიერ საქართველოს 20%-ის ოკუპაცია, ეგრეთ წოდებული აღიარება. ამასთან ერთად თქვენი პარტიის შედეგები იყო სტრატეგიული ეკონომიკური ობიექტების გასხვისება რუსეთზე, სახელმწიფო და არასახელმწიფო კომპანიებზე. ეს არის შედეგები. და 2012 წლის შემდეგ შედეგები რო ავიღოთ. რუსეთის ფედერაციას პირველად არის ჩვენი ამ მოკლე ისტორიის განმავლობაში 35 წლის მანძილზე, რომ რუსეთს არ ქონია არავითარი წინსვლა, არც ტერიტორიული წინსვლა, არც ეკონომიკური წინსვლა საქართველოს ტერიტორიაზე. შედეგებით იმსჯელეთ, ეგეც შეგიძლიათ ცადოთ და გაანალიზოთ, ამ შემთხვევაში მიხვდებით, რომ აღარ უნდა იყოთ იმ პოლიტიკური პარტიის რუპორი, რომლის რუპორი ახლა ბრძანდებით და გახდით კრიტიკული ჟურნალისტები და კრიტიკული მედია. მე მოგიწოდებთ ამას, რომ გახდით კრიტიკული. ხო, ვიცით რომ არ გინდათ, ვიცით რომ არ გინდათ გახდეთ კრიტიკული, ვიცით რომ არ გინდათ გახდეთ. არა, სრულიად არაკრიტიკული ხართ. როდესაც თქვენმა პარტიამ ჩაიდინა ეს უბედურება, რა ჩაიდინა 2008 წელს კი თქვენი პარტია კოლექტიური ნაცმოძრაობა. ამიტომ ხართ სრულიად არაკრიტიკულები. რო გაქვთ კონკრეტული პარტიული დანიშნულება და ინსტრუქციები. ამიტომ ხართ სრულიად არაკრიტიკულები. შესაბამისად მოგიწოდებთ. არავითარ შემთხვევაში. თქვენ ნერვიულობთ. ნახეთ, სიმართლე. ნახეთ, ყველაფერზე ხომ მიიღეთ პასუხი. ყველაფერზე მიიღეთ აბსოლუტურად ზუსტი პასუხი. თქვენ არ გაქვთ პასუხი კითხვაზე, რატომ გულშემატკივრობთ ისევ კოლექტიურ ნაცმოძრაობას, იმ პარტიას, იმ სისხლიან პარტიას, რატომ გულშემატკივრობთ, რომელმაც 1000 უბედურება დაატეხა ჩვენს ქვეყანას, როცა იყო ხელისუფლებაში, ამ ომის ჩათვლით. რაზეც დღეს ვსაუბრობთ და რომელმაც 1000 უბედურება მოუტანა უამრავ ადამიანს ბიზნესის რეკეტით, ქუჩაში ადამიანების ყოლობით და 1000 უბედურებით 1000 საიზღრობა გააკეთეს 2012 წლამდე. რატო წამოგცდათ იცი? იმიტომ რომ 2022 წლამდე სულ ბალეშიკობს ამბობდი. ეხლა ვეღარ გადაეჩვიეთ. პატარაობიდან მიეჩვია ბალეშიკობას. აღიარებაზე როცა ვსაუბრობთ და ამბობთ რომ არაღიარების პოლიტიკა გვაქვს წარმატებული. აი ქართული მხარის დადანაშაულება შეიძლება თუ არა აქ ზიანის მომტანი იყოს ამ აღიარების ქართულ მხარეს არავინ ადანაშაულებს. ჩვენ ვადანაშაულებთ თქვენს პარტიას. მხოლოდ და მხოლოდ თქვენს პარტიას იმ ავანტიურაში, რაც ჩაიდინეს გარეთ დაკვეთით. საქართველოს და ქართულ მხარეს არავინ ადანაშაულებს. თქვენ მე რამდენჯერმე თქვი და კიდევ ერთხელ შემიძლია გავიმეორო. როდესაც თქვენმა პარტიამ მოკლა სანდრო გერგულიანი ბუტარობაკიძე, მაშინ საქართველოს არ მოკლავს არც გერგულიანი და არც რობაკიძე. თქვენმა პარტიამ მოკლა. თქვენმა რეჟიმმა არა, ეგრეა. აქაც ეგრეა. თქვენმა პარტიამ მოკლა, თქვენმა პარტიამ გერგულიანი და რობაკიძე და თქვენმა პარტიამ დაიწყო ის ომი, რომელიც დასრულდა ჩვენი ქვეყნისთვის უბედურებით. აი ეს არის რაც შემიძლია გითხრათ. მადლობა. საერთაშორისო სამართალში ქვეყანა და ხელისუფლება ერთი და იგივეა.
გამარჯობათ. მოგესალმებით ბატონი ირაკლი 18 წელი გავიდა იმ დღის მოვლენებიდან კიდევ ერთხელ დღეს აქ შევიკრიბეთ იმისათვის რომ გავიხსენოთ 18 წელი გავიდა შინდისის ბრძოლიდან ამ ბიჭების ქართველი ჯარისკაცების ბრძოლიდან მათი გმირობიდან და ეს არის კიდევ ერთი გამოვლინება ქართველი ჯარისკაცის საქართველოს ჯარისკაცის გმირობისა და იმ თავდადებისა რომელსაც ქართული ჯარი იჩენს საკუთარი სამშობლოს მიმართ. ზუსტად ასეთ მაგალითებზე იზრდება საქართველოს მომავალი, ზუსტად ასეთი მაგალითებით ძლიერდება საქართველოს სახელმწიფო. თავდაცვის მინისტრს შეგიძლიათ იმის თქმა, რომ წინა ხელისუფლებამ დაიწყო ომი და ეს სულაც აღნიშნავს, რომ ქართულმა მხარემ დაიწყო ომი? ეს ერთი თქვენი შეკითხვის ფორმულირება უკვე გასაგებია, რას გულისხმობს, მაგრამ გეტყვით ერთ რაღაცას. საქართველოს 2008 წელს ყავდა უგუნური და მოღალატე ხელისუფლება. და ზუსტად ამიტომ მოხდა ის, რაც მოხდა. მაგრამ რაც შეეხება ამ ბიჭებს, ჩვენს ჯარისკაცებს, ეს ჯარისკაცები ყოველთვის მზად იყვნენ, მზად არიან, მზად იქნებიან დაიცვან საკუთარი ამოცანები. ასევე ყოველ ჯერზე სავის მოვალეობა შეასრულებენ. თუმცა სამწუხაროდ საქართველოს ყავდა მოღალატე ხელისუფლება და საქართველოს ყავდა მოღალატე ადამიანები, რომლებსაც წარმოდგენა არ ჰქონდათ და საერთოდ უგუნურები იყვნენ იმასთან დაკავშირებით, რაც აკეთებდნენ. ბატონო ირაკლი, თქვენ შეგიძლიათ კონკრეტული ხელისუფლება შეაფასოთ მისი პოლიტიკიდან გამომდინარე, თუმცა როცა საუბარია, რომ ამ ხელისუფლებამ დაიწყო ომი, ეს ნიშნავს თუ არა საერთაშორისო სამართალში, ასევე იმას, რომ ამ ხელისუფლებამ, ანუ ამ ქვეყანამ დაიწყო ომი. საერთაშორისო სამართალში ნიშნავს იმას, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ გააკეთა ყველაფერი იმისათვის, როცა ყველა სასამართლოში დაემტკიცებინა ჩვენი ჯარისკაცების სიმართლე და დაემტკიცებინა ჩვენი სახელმწიფოს სიმართლე. და ეს მოხდა მაშინ, როდესაც ამას აკეთებდა ქართული ოცნების ხელისუფლება. სამწუხაროდ აქამდე ამისთვის არაფერი არ გაკეთებულა და პირიქით ბევრი რაღაცა იყო მიმობნეული, ბევრი რაღაცას ჰქონდა ხაზი გადასმული. გიორგი ბარამიძის განცხადებაზეც მინდა კითხოთ ბატონი აქ თუ შეიძლება რამდენიმე დღე გავიდა. მას შემდეგ დაწყებულია უკვე გამოძიება საგამოძიებო უწყების მიერ და ამ დღეების განმავლობაში თავად გიორგი ბარამიძემაც რამდენჯერმე სცადა კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ განემარტა საკუთარი პირველი განცხადება. თქვენ მიიღეთ თუ არა მისგან ასე ვთქვათ განმარტება ეს იყო კნარი სიცრუე, რაც მან თქვა ერთის მხრივ, ეს იყო სიბრიყვე და მეორეს მხრივ და ასევე მესამეს მხრივ ეს იყო მოღალატეობრივი განცხადება. მე ძალიან კარგად მესმის ჩვენი ვეტერანების მათი პოზიციის, იმიტომ რომ ეს არის მათთვის შეურაცხყოფელი. ქართულ ჯარს, ქართულ ჯარისკაცს და საქართველოს არასოდეს არ დაუხრეტია არც ერთი ტყვე. ბატონო, ერთი კითხვა ოკუპირებულ ცხინვალზე მინდოდა დამესვა. მოგესალმებით. გამარჯობა. გავიდა უმცირესი ეპიზოდიდან აგვისტოს 3-ის რა გაქვს დღეს სამწუხაროა გმირების ის გმირები და გმირობის ის ისტორია, ვისაც და რასაც დღეს პატივი მივაგეთ, არის და არიან ქართული გმირული სულისკვეთების და სულიერების საზრდო ჩვენი შვილებისათვის, ჩვენი მომავალი თაობებისათვის და ის თავგანწირვა, რომელიც ქართულ გენშია ამ ადამიანებმა დიდი და საამაყო ისტორიის სახით შემოგვინახეს და კიდევ ერთხელ პატივს მივაგებ მათ ხსოვნას. თვითონ ბოლოდროინდელ გზავნებზე რუსოფობიასთან დაკავშირებით ხელისუფლება საუბრობს, მათ შორის გარდა პოლიტიკური ნაწილისა კულტურის წარმომადგენლებიც არიან ჩართული აქ, ისინი რომლებიც 2008 წლის შემდეგ ჩადიოდნენ რუსეთში, მღეროდნენ, ცეკვავდნენ და მხოლოდ შეწყვიტეს ეს ყველაფერი 2022 წლის შემდეგ. რას უკავშირებთ ამას და რატომ თუმცა სააკაშვილი ამ დროამდე, რომელიც საკმაოდ აქტიურია სოციალურ ქსელებში და პოსტ-კონცერტებს სხვა საკითხებთან დაკავშირებით. თუ არ იქნება რაც ზენა ვთქვათ გამიჟოთ კულტურის თემაზე ნიკოლოზ რაჯოლის გამოხმაურებაც. კაი, მაშინ ჯერ ზოგადად ვთქვათ ამ პოლიტიკაზე და გზავნილებს და შემდეგ ჩაგეკითხებით თქვენს. ჩვენ საუბარი გვაქვს ახლა, რაც თქვენ კითხეთ ადამიანებზე, რომლებიც საკუთარი სამშობლოს ოკუპაციაზე და საკუთარი ხალხის დახოცვაზე არ გაბრაზდა და გაბრაზდა სხვის სამშობლოს ოკუპაციაზე და სხვის სამშობლოს თავდასხმაზე. ეს რამდენად ხელოვნურია და რამდენად დავალების შემადგენელი ნაწილი აქედან გამომდინარეობს. საკუთარ ოჯახში რო შეუვარდეს ვინმეს სხვა ტერი, ოკუპანტი და იმაზე არ გაბრაზდეს და გაუწვეს ასე ვთქვათ და შემდეგ სხვის ოჯახში შევარდნაზე
ძალიან დიდი გაბრაზება და ემოცია გამოხატოს, ზუსტად ანალოგიურ სიტუაციაში არიან ისინი, უბრალოდ მართლა შეიძლება შეცოდება ამ ხალხის ერთადერთი თავარი მიზეზის გამო. ისინი ამ შემთხვევაში ასრულებენ დავალებას, რომ ახლა უნდა გაბრაზდნენ და მაშინ არ უნდა გაბრაზებულიყო. ეს არის განსხვავება ხო? არა თუ მკაცრი პოლიტიკა. მოდი ეს ხო? კი ბატონო. პოსტავ და ახლა ორი კვირა პოსტი არ გამოუქვეყნებია. არ ვიცი, იმიტომ რომ მას სათქმელი არაფერი აქვს იმ ხალხთან, ვინც მან თავისი ქმედებით გაწირა. ამიტომაც და კულტურის სფეროს წარმომადგენლებზეც იყო საუბარი, ცალკე უმრავლესობის ლიდერმაც გააკეთა, ამასთან დაკავშირებით განცხადება და წელი გამოაქვეყნა. ნიკოლოზ რაჭველი იყო ერთ-ერთი, რომელიც გამოეხმაურა სოციალურ ქსელში, ალბათ ნახავდით მის პოსტსაც, თუმცა ისევ არ არის ამ პოსტში საუბარი იმის შესახებ, თქვათ რა მიზნებით ხდებოდა ისევ 2008 წლის შემდეგ რუსეთში ჩასვლა. აქ მთავარი მათი 2 წლის შემდეგ რატო დაიწყო ანტირუსული კამპანია. აქ მთავარი მათი პასუხები კი არ არის. აქ არის მთავარი რიტორიკული, მორალური, რა ვიცი, როგორ იზგნებათ ამ კითხვას დავარქვათ სახელი და დავასათაუროთ, რომ ისინი რატომ დადიოდნენ რუსეთში, ოკუპანტ ქვეყანაში 2008 წლის აგვისტოს ომის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ და ეს პრობლემა არ იყო მათთვის და რატომ გაბრაზდნენ მხოლოდ მას შემდეგ, რაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში. ამისი პასუხი უკვე რიტორიკას თუ მოვაშორებ და რიტორიკოს კითხვას არ დავარქმევთ, არის ერთადერთი სხვა პასუხი არალოგიკური და არათანმიმდევრული და არარელევანტური იქნება, რომ ისინი ასრულებდნენ დავალებას. ამ შემთხვევაში თქვენ დაასახელეთ ნიკოლოზ რაჭველი და სხვა ხელოვნების სხვა წარმომადგენლები, ნიჭიერი ხალხი სხვათა შორის. მე დარწმუნებული ვარ, მათმა უმრავლესობამ არც კი იცის, რომ ისინი იმ ადამიანების მიმდევრები არიან, ვინც დავალებას ასრულებს. მართლა შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ყველა არის აგენტი, ყველამ სადღაც ხელი მოაწერა, მაგრამ აგენტურული მოქმედების შედეგია ეს ყველაფერი. აგენტები ჩვენ გვყავს პოლიტიკაში და ამ პოლიტიკოსების მიმდევრები ბევრნი არიან ის ადამიანები, ვინც არც კი იცის, რატომ აკეთებს ამას. მართლა ასეა. ის ძალიან ნიჭიერია ერთი მიმართულებით ხელოვნებაში, ერთი ადამიანი, მეორე ადამიანი, მესამე და თვითონაც კი ვერაფერს ცნობიერებს, როგორ ააგდეს უკაცრავად ამ ჟარგონისათვის, მაშინ როდესაც 2010-ში, 2011-ში და ამ შემდეგ 2008 წლის საკუთარი სამშობლოს ოკუპაციის შემდეგ უმღეროდნენ ოკუპანტებს და დღეს არიან გაბრაზებულები და რუსეთი ეზიზღებათ, მაშინ არ ეზიზღებოდათ. აი ეს არის მთავარი, რაც მათ დამართათ, მათმა ლიდერმა, სააკაშვილმა და სხვა იმ ადამიანებმა დამართეს, ვინც დავალებებს იღებდნენ სხვა ქვეყნებიდან. გიორგი ბარამიძის განცხადებაზეც კითხავთ, რამდენიმე დღე გავიდა, გამოძიებაც დაიწყო საგამოძიებო ორგანოს მხრიდან. ის ცდილობს, რომ ამ დღების განმავლობაში კვლავ განმარტოს მისი პირველი განცხადება. თქვენ არ გისაუბრიათ ამ საკითხზე. რას ფიქრობთ ზოგადად? რა უნდა განმარტოს? ომის დანაშაული დააბრალა ქართულ სამხედროებს. ისევე როგორც რეზოლუციის მხარდაჭერით, ომის დანაშაული თავის დროზე დააბრალეს 2 თვეში დაახლოებით აგვისტოს ომიდან, რუსეთ-საქართველოს ომიდან, მათ ქართულ სამხედროებს. ერთი მაშინ ხეს, იგივე მოქმედება მაშინ ჩაიდინეს, ახლა ბარამიძემ დაამატა ზემოდან რომ ხრეტდნენ. მერე ჟურნალისტებიც კი ისეთ მდგომარეობაში ჩააყენეს, მათი საქციელების ნამოქმედარის და ნათქვამების გამправებელი უკაცრავად აქაც ჟარგონისთვის ჟურნალისტები, რომ ისინი ამბობდნენ, რომ აი დახვრეტაში გულისხმობდა ერთ-ერთი ინტერვიუ ნახე, დახვრეტაში გულისხმობდა ბარამიძეო, ტერს რომ ესვრით. დახვრეტა და ბრძოლა არის სხვადასხვა. აი აქედან იქ რო ესვრის და იქ ვიღაცა ყვდება ამ დროს ეს ყოფილა და აი ამ მარაზმულ ლოგიკამდე და გაправებამდე მივიდა ჟურნალისტიც კი იმისათვის რომ სამხედრო დანაშაულის დამბრალებელი ბარამიძე დაეცვა. თუ შეიძლება მე დაგისვათ რამდენიმე კითხვას, ალეკო ელისაშვილთან დაკავშირებით მაქვს კითხვა, გამჭვირვალობამ შეისწავლა მასალების ნახვის შემდეგ ეს საქმე და საბოლოოდ ასეთი რამ დაასკვნა, რომ არსებული მტკიცებულებების გათვალისწინებით სრული საფუძველი ჰქონდა სასამართლოს დაესკვნა, რომ ალეკო ელისაშვილმა ჩაიდინა სასამართლოს შენობისთვის ცეცხლის წაკიდების მცდელობა, თუმცა განაჩენის მთავარი პრობლემა ელისაშვილის ქმედების ტერორისტულ აქტად კვალიფიკაცია, რადგან ამ საქმეში არ ვლინდებაო, რომ მას ამის მიზანი ჰქონდა. მე ამ საკითხზე მოდი არ გავაკეთებ კომენტარს, ერთი მარტივი მიზეზი რამე უბრალოდ აგიცნით რატო ამ ადამიანს როგორც მეუბნებიან და ინტერვიუებსაც ვნახულობ ხანდახან ყავარ პირადად მე ამოჩემებული და რატომღაც გონია რომ მისი დანაშაული ჩემი ინსპირირებულია და ამიტომ დავანებოთ ამას თავის შეფასება კი და რამდენად სერიოზულია ეს მე რა ვაიძულე წასულიყო ჩაედინა რაღაც დანაშაული თუ არ ჩაედინა თუ რა მოხდა არ ვიცი რა აქვს მას გონებაში ყოველ შემთხვევაში მე შევეცდები თავი შევიკავ ამ ადამიანის ქმედებების შეფასებისგან მისი სამართლებრივი კვალიფიკაციისგან რადგან ამ ადამიანს ისედაც
რჩება თურმე ან არ რჩება და ასე ამბობს, არ რჩება შტაბ-ბიჭდება და ვიღაც ორი ადამიანის შეიძლება არსებობდეს ქვეყანაში, რომელსაც რჩება შტაბ-ბიჭდება, რომ ჩემი ინტერესი იყო, რომ ის გაქცეულიყო და დანაშაული ჩაედინა და გადაეწვა სასამართლოს შენობა ან ტერორისტული აქტი ჩაედინა. ამის შეფასებაში მე არ შევალ. შეიძლება ასე დაგისვამთ მაშინ კითხვას, თუ კი არსებობს თქვენ მიმართ ეჭვი და მით უმეტეს პატიმარს როცა აქვს ეჭვი, თქვენ მოუწოდებთ თუ არა სამართალდამცავ ორგანოებს, რომ მის მიმართ ჩადენილი დანაშაულის გამოძიება მოხდეს, როცა მასზე მოხდა ფიზიკური თავდასხმა და ამის გამოძიება არა მხოლოდ თქვენ იცით რომ როდესაც მე ამ სფეროში ვიყავი, ძალიან ახლო წარსულში, ძალიან კარგი შედეგები ჰქონდა და გვექნება და გავაგრძელებთ ამას, როგორც ხელისუფლების წარმომადგენელი ისე გეტყვით, რომ თუ კი სადმე ელემენტარული მტკიცებულება იქნება, მტკიცებულების სტანდარტი იქად დასაცავია, სპეცრაზმელი იქნება თუ სხვა ადამიანი ნებისმიერი, ვისაც დანაშაული აქვს ჩადენილი, ის დაიჯდება აუცილებლად, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემი მოწოდებაც არ ჭირდებათ, ისე მუშაობენ სამართალდამცველები იმაზე, რომ მტკიცებულების არსებობის შემთხვევაში შესაბამისი რეაგირება მოხდეს. რატომ დაიწყო სხვა მუხლით და რატომ გადაკვალიფიცირდა შემდგომ? აქ ასევე ამბობენ რომ შალვა პაპუჩი. მე უკვე ამაზე გაგეცით. არა, აღარ შევალმეთ კითხავით ამიტომ. კარგი, ცნობით ამერიკის შეერთებული შტატები ლონდონში გრანტის სახით ახალი პროგრამებისათვის $500,000 გრანტების გამოყოფას გეგმავს, რაც ვინ გეგმავს ბოდიში? ამერიკის შეერთებული საელჩო ლონდონში გრანტის სახით გეგმავს ახლის გამოყოფას, რაც ოფიციალურმა ლონდონმა შეაფასა როგორც შიდა პოლიტიკურ საქმეებში ჩარევის მცდელობა და არის თუ არა ეს დიდი ბრიტანეთის მხრიდან ორმაგი სტანდარტების გამოხატულება. ორმაგი სტანდარტები მე მგონია რომ დიდი ხანი აღარ გვიკვირს ჩვენ იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი წელია, არაერთი და ამ ბოლო წლებში კიდევ უფრო გამძაფრდა ეს ყველაფერი, რომ რაც საქართველოში რუსულ კანონად ფასდება ის ნორმაა ევროპის ბევრ ქვეყანაში. აი ესეთი მაგალითები ჩვენ გვაქვს. ჩვენ აგერ რამდენიმე წლის წინ ორჯერ ვნახეთ საუკუნის აფიორის კლასიკური მაგალითები, ორჯერ ორივე შეიძლება ერთი წლის ინტერვალში მოხდა ეს ყველაფერი, საუკუნის აფიორად დარქმეოდა, იმიტომ რომ იმ კანონებს, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში უკვე მუშაობს, იმ კანონებს, რომელსაც ევროპის ქვეყნები იღებენ, გრძელდება ეს განგრძობადი პროცესია, საქართველოში უწოდეს რუსული კანონი და დააჯერეს ახალგაზრდების ნაწილი, რომ ეს მართლაც რუსული კანონია, ოღონდ ამერიკული კანონის პირდაპირ თარგმანზეც კი. აი ესეთი მოცემულობა გვაქვს. სამწუხაროდ ამ მიმართულებით მოწყვლადი ადამიანები ჩვენ გვყავს. ამ ადამიანებს საკუთარი აზრი აქვთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ადვილად იჯერებენ რაღაცას, რასაც მათ მიაწოდებენ და აი ამ ხალხზე მათ შეურაცხყოფას და მათი შეურაცხყოფის და მათი მოწყვლადობის ხარჯზე გარე დავალების მიმცემები ჩვენ ეთნიკურად ქართველ, მაგრამ სინამდვილეში აგენტ, ეგრეთ წოდებულ ჭყალებს, რა თქმა უნდა, პოლიტიკოსებს ამუშავებენ ამისათვის, რომ ეს ორმაგი სტანდარტი გახდეს ნორმა. ბატონო მამუკა, თუ შეიძლება მე გკითხავთ ასევე საკმაოდ მოულოდნელი იყო განცხადება იმის შესახებ, რომ თქვენ დადოვებდით კოორდინაციის საკითხებში მინისტრის პოსტს და შემდგომ გახდებოდით ორი თვით რეგიონული განვითარების მინისტრი და შემდგომ თქვენთვის შეიქმნება ორი თვით? სექტემბერში. ერთი თვით. აგვისტო ურთვიანია თუ რა? იმიტომ რომ ბევრი აზრი გამოიწვია ამან თუ რამდენადობა თქვენი გადასვლა ერთი როგორ კარგი კითხვაა. გააკეთა წინა პოზიციებზე მამუკამ. თქვენი აზრით როგორ გააკეთა? რა ვერ გააკეთეთ თქვენ გითხრათ? არა, პირიქით გავაკეთე და ამოწურე ის რაც იყო მისია იმ შემთხვევაში ჩემი და მე მართლა გულწრფელად მიხარია ერთი რაღაც, როცა მეუბნები ადამიანები ვართ ყველა, რომ აქ გვჭირდები, რა ვიცი, სამშობლოს ინტერესი, თქვენი ინტერესი რო დაიმთხოს და მითხრათ აქ გვჭირდებიო, შეიძლება წამოკვდეთ და იმ სამსახურში ვიმუშაო, რასაც შემოთავაზეთ. ეს მართლა ადამიანური მომენტია და მართლა შედგა ესეთი საუბარი, დასამალი არაფერია, რომ გამოწვევა არის დღეს. დიახ, გამოწვევა არის დღეს აქ და ამ გამოწვევას ჭირდება გამკლავება და პრემიერის აზრი თუ არის ის და ეს არის მისი თქმით, რომ ამ გამოწვევას ჩემზე კარგად ბევრი ვერ გაართმევს თავს, დიდი სიამოვნებით შევუდგები ყველა გამოწვევას და მის შესრულებას, გადავალებას იქნება, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების გუნდის, რომ რეგიონებში გავაძლიერო ძალიან ბევრი საქმის კეთება, რომელიც დაწყებულია, რომელსაც კიდევ უფრო მეტი მონდომება, კარგი მენეჯმენტი, სისტემურად კარგი მენეჯმენტი ჭირდება, ბიუროკრატიული ელემენტების შემცირება ჭირდება და ასე შემდეგ და არ ვიცი, პიარზეც უარს ვიძახი ამ დღეების განმავლობაში, დავდივარ რწმუნებულებთან, გავდივართ საკითხებს საათობით და მე მგონია რომ
აქაც რაღაცას შეძლო. და ერთი კითხვა მაქვს, დარჩენილიყავით მინისტრად, რატომ ქმნიან თქვენთვის ცალკე თანამდებობას რეგიონული პოლიტიკის ეს აბსოლუტურად სხვა საკითხია. ეს აბსოლუტურად სხვა საკითხია, რეგიონალური განვითარება არის აბსოლუტურად სხვა რამ და რეგიონული პოლიტიკა და მისმართვა არის აბსოლუტურად სხვა რამ. ჩვენ ძალიან დიდი ხანია საერთოდ არ იყო ჩემი რომელში ხართ საჭირო პოლიტიკა. ნახეთ, კობახიძეზე არ არის მხოლოდ აქ საუბარი და მამუკამდინარაძეზე ან ასე შემდეგ. აქ გუნდი დიდი ხანია მსჯელობს იმაზე, აქ უკვე წეღან ვიხუმრეთ კიდევაც მე და თქვენ, მაგრამ აქ მთელი სერიოზულობით შემიძლია გითხრათ, რომ რეგიონალური პოლიტიკის წარმართვა არის პრიორიტეტი. მართლა აი სერიოზული პრიორიტეტია, იქნება გამომდინარე, რომ რატომღაც ადამიანების აღქმაშიც კი, არა მხოლოდ, მაგრამ აღქმაშიც კი რეგიონული განვითარება სოციალურ, ტექნიკურ და მსგავს საკითხებთან ასოცირდა და ეს უნდა იყოს ერთ-ერთი შემადგენელი და არა ერთადერთი რეგიონული პოლიტიკის წარმოებაში. ამიტომ აქ უკვე რანგის აწევა იყო გადამწყვეტი მნიშვნელობის, რომ ყველა უწყება გარკვეულწილად რეგიონულ საკითხებში იყოს ურთიერთანგარიშვალდებულების ფორმატში სახელმწიფო მინისტრთან და მის აპარატთან და შესაბამისად რეგიონული პოლიტიკის ამ ფართო მცნებამ უფრო მეტად უზრუნველყოს ის, რაზეც ეღარება. ბატონო, ვერ არ მოხდებოდა, არ იქნებოდა შესაძლებელი რომ სექტემბრამდე მაგალითად დაგეცადათ თქვენს თანამდებობაზე რეგიონული განვითარების მინისტრი ყოფილიყო კახაგულედანი, ვიდრე შეიქმნებოდა თქვენთვის განთქმული ყველაფერში ძალიან დიდი მადლობა, რომ ყველაფერში გამეთანხმეთ და ამ ერთ თვეზე გაქვს პრეტენზიები და ჩვენ, იმიტომ რომ ნახეთ, როგორ წარმოგიდგენიათ ახლა ჩვენთან ჩვენი ხასიათის ხალხთან რომ დღეს გადაწყვეტილება მივიღეთ და სექტემბერში გავახმოვანოთ ის რა ეს სიჩქარეა ეს თუ შეიქმნება თქვენთვის განკუთვნილი თანამდებობა სექტემბრამდე და დაგეჩქარებოდა არა განკუთვნილი რაც ქვია კაცო დღესაც მინისტრის პოზიციას ვიკავებ და ვიცე-პრემიერსაც ანუ დღეს გადაწყვეტილება მივიღოთ თქვენ მომიწოდებთ ახლა რომ დღეს გადაწყვეტილება მიიღეთ და სექტემბერში გავახმოვანებთ და ჩვენ გადავწყვეტეთ რომ როცა მივიღეთ გადაწყვეტილება მაშინ რა გაგვეხმოვანებით და თან რეგიონალურ ამ ფუნქციის შესრულებას მე არ ვიცი არ გამოვიწყო რომ დიდი ხანი არ იყოს ჩემი ამ პოსტზე ყოფნა გულწრფელად რომ გითხრათ იქიდან გამომდინარე რომ აქაც გარკვეული საკითხების გამართვა მენეჯმენტის დახვეწა რელსებზე დაყენება ჩემი მთავარი მისია ამ შემთხვევაში და მე თუ სხვაგან იქნება გამოწვევა უფრო მეტი შეიძლება იქაც გადავინასო ამას არ გამოვიწყავ და არ დაგიტოვებთ საინტრიგოდ ამ კითხვას არაფერს გამოვიწყავ ამ მიმართულებით მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა კახაგულიდან რომელსაც ააწყოს სამინისტრო ეს სამსახური რომელსაც მიეცა სწორი მენეჯმენტის გამო საშუალება იმისა რომ კიდევ უფრო მაღალ რანგზე გადასვლისათვის ჩვენ უკვე გაგვჩენოდა ამბიციები, გადასასვლელად გაგვჩენოდა ამბიციები და ამიტომ გადაწყვეტილება და შესაბამისი გახმაურება ამისი მოხდა ერთად და არაფერი შეყოვნება და არც საჩქარო და არც არასაჩქარო არ ყოფილა. ძალიან სოციალურ დახმარებაზე მაქვს კითხვა. 123,000 ადამიანს შეუწყდა სოციალური დახმარება და არიან მოქალაქეები, ვინც ყვებიან, რომ მათ შემოსავალი არ აქვთ იმისთვის, რომ მაგალითად ეს დახმარება მათთვის საჭირო არ ყოფილიყო. რატომ მოხდა და ვარემ დავასრულებ პრემიერმა ერთხელ თქვა რომ არასწორად იყო შეფასება და შესაბამისად ბევრი რაღაც ხელოვნურად იყო გაზრდილი ეს რაოდენობა ანუ ეს არის თუ არა ასევე იმის თქმა რომ ბიუჯეტი იხარჯებოდა სულ არა ნახეთ ეს ნებისმიერი სის გადახალისების და გაოპტიმალურების დროს შეიძლება ასეთი კითხვა დაისვას ყველა ხო არ იხარჯებოდა ფული არა რა თქმა უნდა არის რაღაც ეტაპები, როდესაც გადაწყვეტილებები იცვლება, კორექტირება ხდება, ოღონდ ობიექტურ კრიტერიუმებზე დაყრდნობით, მაგრამ რა თქმა უნდა, ამდენი 1000 ადამიანიდან ინდივიდუალურად შეიძლება რაღაცი ადამიანური შეცდომებიც იყოს და ასე შემდეგ, ამას გადახედვა ჭირდება და კორექტირება ჭირდება, მაგრამ მე შემიძლია დაგიცვათ კითხვა, რომელიც თქვენ ძალიან კარგად იცით ყველა. სულ რაღაც 4-5 წლის წინ გახსოვთ ალბათ, რამდენი იყო მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეს. $5,000-იც არ იყო, ხო? როდესაც 10,000 ხდება 4,500-დან პირობითად საშუალოდ გვალად რომ ვთქვათ. არ შეიძლება ეს არ ისახებოდეს ჯინის კოეფიციენტი და ასე შემდეგ, ეს ყველა მონაცემი თქვენ იცით, სოფლიო ბანკის გაზომვებით არა მხოლოდ და სავალუტო ფონდების და ასე შემდეგ და სხვა ობიექტური კვლევებით და არა მხოლოდ ქართული სტატისტიკის რომელსაც თქვენ არენდობით ხოლმე ხშირად დეპარტამენტის გამოქვეყნებული მონაცემებით და შესაბამისად ამისა ეს ბუნებრივად იწვევს იმ პროცესს, რასთან დაკავშირებით ახლა გადაწყვეტილებები მიიღება. რა თქმა უნდა, კორექტირება და მოხდეს, რაც უფრო ემატება მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე და შესაბამისი კოეფიციენტები, რომელიც ხალხში ამ ეკონომიკური ზრდის განაწილებას მარტივად ყოველს გასაგებ ენაზე რომ ვთქვათ ასახავს, მით უფრო დაკორექტირდება ეს სია. არ შეიძლება
4500 კონდეს ქვეყანას მთლიანი შედარება პროდუქტი ერთ მოსახლეზე და მაშინაც იყოს პირობითად რა თქმა უნდა 600000 სოციალურად დაუცველი და 10000 გადასცე და მაშინაც 600000 სოციალურად დაუცველი. სიღარიბეს თავს აღწევენ მოქალაქეები ამის მომინდა? დიახ, რა თქმა უნდა და თქვენ ნახავთ რომ სულ რამდენიმე ერთეული შემთხვევა შეიძლება იყოს, სადაც ბუნებრივი ადამიანური შეცდომები შეიძლება იყოს, რაც აუცილებლად დაკორექტირდება. დიახ. განსაკუთრებით სპეკულაციებს ადამიანებს თვალყურის განცხადებები სხვადასხვანაირად ვრცელდება. საბოლოოდ რომ შევაჯამოთ, რა არის ხელისუფლების პოზიცია 2008 წლის ოქტომბერში? მე ძალიან მენიშნა რომ რბილად ვიტყვი, ოპოზიციური არხების წარმომადგენლებმა მე ეს კითხვა არ დამისვეს და თქვენ გაგცემთ ახლა ამ კითხვაზე პასუხს. და თუ მათ რაიმე საწინააღმდეგო ექნებათ, მე მითხრან აუცილებლად დაველოდები მათ პოზიციას. ხომ არა? რუსეთ-საქართველოს ომი დაიწყო 2008 წლის 8 აგვისტოს. და ის მიმდინარეობდა 5 დღის განმავლობაში. 8 აგვისტო ითვლება ამაში და 12-ში მორჩა. შესაბამისად, რუსეთ-საქართველოს ომი იყო 2008 წლის 8 აგვისტოდან 2008 წლის 12 აგვისტომდე. ყველა ადამიანი ამას ამბობდა ასე და ყველა დოკუმენტალური მტკიცებულება მიუთითებს ასევე იმაზე, სხვა მტკიცებულება არ არის, რომ რუსეთის რეგულარული არმია ყველა მტკიცებულება მიუთითებს იმაზე, რომ რუსეთის რეგულარული არმია საქართველოში შემოიჭრა 2008 წლის 8 აგვისტოს ის თავს დაესხა ჩვენს ქვეყანას, განახორციელა მისი ტერიტორიების ოკუპაცია და განახორციელა მტრული საქმიანობა. და რაც შეეხება და ომია და ბუნებრივია ომის დანაშაულებით ჩაიდინა, რაც ქართულ სამხედროებს ქართულმა ხელისუფლებამ დააბრალა. რაც შეეხება 7 აგვისტოს რა ხდებოდა? 7 აგვისტოს სააკაშვილმა გასცა ბრძანება და მისი ბრძანებით განახორციელა ცხინვალის მიმართულებით დაბომბვები, რაც ჩემი აზრით ასევე მიზან მიმართულად მან აჩვენა მთელ სოფლიოს. ეს არის ფაქტობრივი მოცემულობა. შეფასებაც კი არ ჭირდება. 7 აგვისტოს განახორციელა დაბომბვები ცხინვალის მიმართულებით და სატელევიზიო ეთერში გადასცემდნენ და პირდაპირ მტკიცებულება შეუქმნა. საბაბი, რომელიც არ შეიძლება ყოფილიყო, საბაბი არანაირი საბაბი არ და მიზეზი არ ამართლებს რუსეთის შემოჭრას საქართველოში, მას არც ერთ შემთხვევაში არ ჰქონდა შემოჭრის უფლება, ის შემოიჭრა საქართველოში, განახორციელა სრულმასშტაბიანი სამხედრო მოქმედება და ეს იყო 2008 წლის 8 აგვისტოს. ამის საწინააღმდეგო არც მტკიცებულება არსებობს, არც ლოგიკა. შემდეგ ორ თვეში მოღალატეობრივ რეზოლუციაზე მხარდაჭერით მათ დაადასტურეს, რომ მათ უღალატეს საკუთარ ქვეყანას, ომის დანაშაული როგორც მაშინ ისე ახლა გიაბარამიზებ, დააბრალა საკუთარ სამხედროებს და შეუქმნა დიდი რისკი ჰააგის სასამართლოში, სადაც არავის აინტერესებდა ომი რა დღეს და რომელ წუთზე დაიწყო, იქ იძიებდნენ ომის დანაშაულს და ამ ომის დანაშაულში ქართულმა მხარემ ამ შემთხვევაში ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში უზრუნველყო, რომ ჩვენ მოგვეგო მათი მოღალატეობრივი, დანაშაულებრივი მხარდაჭერის რეზოლუციის მხარდაჭერის მიუხედავად ეს არის ისტორია, რომელიც ვერ გადაიწერება. ერთი მხრივ სააკაშვილის და მისი რეჟიმის ღალატი საკუთარი ქვეყნის მიმართ და მთელ მსოფლიოს რომ აჩვენა დაბომბვა 7 აგვისტოს და მეორე მხრივ ის რომ რუსეთ-საქართველოს ომი დაიწყო 2008 წლის 8 აგვისტოს, ესეც ვერ გადაიხედება. ეს არის ორი მოცემულობა 2 დღის ინტერვალში. საწინააღმდეგო ხომ არ გაქვთ რამე ფაქტობრივი? ბოლო წლებია ეს თარიღი არის სადაც? თარიღი კი არა, ფაქტობრივი წინააღმდეგობა ხო არ გაქვთ ამასთან დაკავშირებით? თარიღი კი არ არის სადაო, ფაქტობრივი მოცემულობასთან ხო არ გაქვთ რამე სადაო? სხვანაირად ხო არ იყო რამე? დიახ. კი არა და კითხვას დაგისვამთ, როცა 7-ში ამბობთ რომ სააკაშვილის რეჟიმმა მაშინ დაბომბა ცხინვალი 7-ში. მე ცხინვალი დაბომბა, ნახეთ კადრები აჩვენა ცხინვალი დაბომბა თუ სხვა დასახლება. ყველა შემთხვევაში ფაქტობრივი მოცემულობა არის, რომ ცხინვალის მიმართულებით დაბომბვა მთელ მსოფლიოს აჩვენა. შექმნა მტკიცებულება, თან გააკეთა ეს ყველაფერი. დაბომბა, დიახ, ნამდვილად დაბომბა და საკუთარი ტერიტორიები, ეხლა რომელი ბომბი, რომელ კორპუსს მოხვდა თუ აცდა თუ მიმდებარე ტერიტორიაზე ისროლა, ამაზე რომ არ ვიდაო. საკუთარ ტერიტორიაზე განახორციელა დაბომბვები და ეს აჩვენა მთელ მსოფლიოს. რუსეთი რას აკეთებდა აგვისტოს დასაწყისში? აი პირველიდან 7-მდე. პირველიდან 7-მდე მიდიოდა ესკალაცია, რომელშიც მიუძღოდა რუსეთს ასევე ბრალი.
თუმცა დიახ, იყო სამხედრო ესკალაცია, თუმცა არასრულმასშტაბიანი და სამწუხაროდ ხელი მოუწერეს იმაზე, რომ სრულმასშტაბიანი სამხედრო ღონისძიება ჩვენ წამოვიწყეთო. დიახ, იბომბებოდა. დიახ, დაჭრილებიც იყვნენ 5-ში მათ შორის. წადით კითხეთ სამხედროებს. 6-ში 2 გარდაცვლილი და ასე შემდეგ. და ამის მიუხედავად არც გაეროს უშრობის სხდომა უხსენები არათუ მოუწევია ვინმეს. და არც არაფერი უღონია იმისაც, რომ საკუთარი ქვეყანა გაემართლებინა. ამის ნაცვლად მან დაიწყო მასირებული დაბომბვა. ოღონდ არც ერთი მტკიცებულება არ ეჭირა ხელში ისე, რომ რუსული რეგულარული არმია საქართველოში იმყოფებოდა. ახლა ამბობენ სიტყვით. და ეს სიტყვით ნათქვამი არ საწერია სამწუხაროდ და შესაბამისად ჩვენ უნდა ვთქვათ, თუ არ გინდათ რომ მოღალატეობრივ მათ მოქმედებს მოღალატეობრივი გაправება დავამატოთ ზემოდან. გასაგები ძალიან კარგი. ამიტომ უნდა ვთქვათ და დაიმახსოვრეთ ეს. და ეს ასე იყო, ამიტომ უნდა ვთქვათ, რომ დიახ, სამწუხაროდ გასცა ბრძანება მასობრივი დაბომბვის და ეს ყველა ვნახეთ, საკუთარი თვალით და საკუთარი ყურით მოვისმინეთ და რუსეთი საქართველოს შემოიჭრა 8 აგვისტოს, რითაც დაიწყო რუსეთ-საქართველოს ომი, რომელიც დამთავრდა, გახსოვთ რომელი ხელმოწერითაც 12 აგვისტოს. დიახ, თუ გაინტერესებთ კითხვაზე პასუხი, როდის დაიწყო რუსეთ-საქართველოს ომი? 8 აგვისტოს და ის დაიწყო რუსეთმა, ოკუპანტმა ქვეყანამ. მარტივია. ბოლო კითხვა და დავიშალოთ. შეიძლება ამაზე ვკითხავთ რა. ამაზე ვკითხოს რა. ერთი მხრივ თქვენი პოზიცია გასაგებია, თუმცა აი ამ განცხადებების შემდეგ ოკუპირებული ცხინვალი რომ ამბობს, რომ მაგალითად გობახიძის სახით საქართველოს აღიარა საკუთარი დანაშაული. ამით რა ზიანი ადგება ქვეყანას არაღიარების პოლიტიკას, რომელიც ამ დრომდე ჰქონდა წარმატებული. ვინ როგორ რა სიტყვის და პიარულად როგორ გამოიყენებს რაღაცას, ეს არის მეორე მხარე, რომელიც ფაქტობრივ მოცემულობასთან თანხმედრაში არის თუ არ არის, ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. ანუ ფაქტობრივი მოცემულობა არის, უკვე გამოიყენეს, მათ უკვე გამოყენებული აქვს კობახიძე, დინარაძე, ჩიქოვანი და ასე შემდეგ ქართველი პოლიტიკოსები რა სიტყვა მნიშვნელობა აღარ აქვს იმასთან მიმართებაში, რაც ჩვენ ვნახეთ. ფაქტობრივი მოცემულობა ნათქვამთან მიმართებაში არის გაცილებით მყარი რამ. მე რას ვიტყვი დღეს? მიასე ხარისხოვანი იმასთან შედარებით რა ვნახეთ საკუთარი თვალით. სააკაშვილმა მთელ მსოფლიოს აჩვენა, რომ ის ბომბავდა ცხინვალს და ამის საწინააღმდეგოდ არაფერი უმოქმედია, რომ ეს შეეჩერებინა. პირიქით, მან გასცა ბრძანება 7 აგვისტოს ცხინვალის მიმართულებით მსოფლიოს აჩვენა დაბომბვები, მაგრამ ამან ხელი ვერ შეუშალა იმ ფაქტობრივ მოცემულობას, რომ რუსეთ-საქართველოს ომი დაიწყო რუსეთმა, საქართველოში 2008 წლის 8 აგვისტოს შემოჭრით. პირველიდან 7-მდე რუსეთმა. რუსეთ-საქართველოს ომი რა ვერ გაარკვიეთ, ეხლა ინტელექტი გაქვთ? გამოცდილება გაქვთ? არა. საბრძოლო მოქმედებები ფართო მასშტაბიანი, რომელიც მის მიერ გაცემულ ბრძანებაში გამოიხატა, დაიწყო არა რუსეთის წინააღმდეგ, არამედ მან დაიწყო მასირებული დაბომბვები საკუთარ საქართველოს ტერიტორიაზე, მაგრამ რუსეთ-საქართველოს ომი ისტორიაში ასე უნდა ჩაიწეროს, ასია და ნუ გადახედავთ ამას. დაიწყო რუსეთის შემოჭრით 2008 წლის 8 აგვისტოს. კი ბატონო, რაც არ უნდა ვიძახოთ ახლა თქვენ და მე რომ დავკომპლექსდეთ თქვენი ამ რაღაცა წლების განმავლობაში ნატკეპრი მოღალატეობრივი ლოგიკით და 7 აგვისტოს დაიწყო ამის მტკიცებულება არასდროს გვექნება სამწუხაროდ და ეს იქნება აბსურდი, რომელიც ქართული მხრიდან აბსურდის სახით ჩაიწერება ისტორიაში და ვერ მოვახერხებთ ამას. ამიტომ ერთი წამი მტკიცებულება არის ის, რომ პირველიდან 7-მდე იყო ესკალაცია საქართველოს ტერიტორიაზე, იბომბებოდა 2 გარდაცვლილი უყავს, დაჭრილები არიან და ასე შემდეგ და ამის საპასუხო კი არ იყო გაეროს უშრობის ხდომის მოწვევა, ან რაიმე ისეთი ქმედითი ღონისძიება, რომელიც ყველას დაუმტკიცებდა, რომ საქართველოს აბსოლუტურად მართალი იქნებოდა ამ ყველაფერში. დღესაც მართალია საქართველოს, მათი მცდელობის, რომ საქართველოს დადანაშაულებული იყო ამ ყველაფრის მიუხედავად. ნახეთ რა ხდება, მტკიცებულებები შექმნეს საქართველოს საწინააღმდეგოდ, მაგრამ ამან ხელი არ შეუშალა იმ ისტორიულ ფაქტს, სამწუხარო ფაქტს, რომ ფაქტის დაფიქსირებას უბრალოდ და ფურცელზე შავით თეთრზე დატანას, რომ რუსეთ-საქართველოს ომი დაიწყო 8 აგვისტოს.
რუსეთის საქართველოში შემოწით. საწინააღმდეგო გაქვთ რამე? რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო. არა, ერთი წამით. საწინააღმდეგო რაც გითხარით, გაქვთ რამე? მე კითხები არა, გავიგე. საწინააღმდეგო შვიდში რა ხდებოდა და დაბომბვა იყო მასირებული სააკაშვილი. მანამდეც იყო, დიახ. მასირებული და სრულმასშტაბიანი, დიახ. კონსტიტუციური წესრიგის აღდგენის. დიახ და გახარებული 8-ში დილით გახარებული სააკაშვილი ამბობდა რომ აიღო ტერიტორიები, მისი მინისტრები იყვნენ აჟიტირებულები, აიღეს ტერიტორიები და ასე შემდეგ და ამით ადასტურებდნენ შეტევაზე გადასვლას ვიღაცის თუ რაღაცის წინააღმდეგ, რაც ასევე საბოლოო ჯამში ქართველებს ხო გაქვთ გამოთქმა, ურემი რომ ამობრუნდება გზამერი გამოჩნდება, გზა გამოჩნდა და სამწუხარო რეალობა გამოჩნდა. რომ ისინი აზრზე არ იყვნენ რასაკეთებდნენ, ერთადერთი შეიძლება თქვათ რომ ისინი უქმნიდნენ რუსეთს მტკიცებულებებს საბაბს და მიზეზს საიმისოთ რომ საქართველოს შემოწირო, მაგრამ ესე ვერ მოახერხეს, იმიტომ რომ მათ არ ქონდათ ნებისმიერ შემთხვევაში საქართველოში შემოწირის საფუძველი და მიუხედავად ამ უსაფუძვლობისა რუსეთის რეგულარული არმია შემოიჭრა 8 აგვისტოს საქართველოში, განახორციელა სრულმასშტაბიანი საომარი მოქმედებები და რუსეთ-საქართველოს ომი დაიწყო 8 აგვისტოს. ეს არის ისტორიული ფაქტი, დამაში დამნაშავეა რუსეთი და რუსეთია დამნაშავე მისი კონკრეტული ჯარის ნაწილის წარმომადგენლები ომის დანაშაულებში, რაც დავადასტურეთ ჰააგის სასამართლოში. საწინააღმდეგო გაქვთ რამე? დიდი მადლობა. ნახვამდის. არა, თუ შეიძლება ერთი კითხვა რუსეთის საგარეო